მთავარი ამბების დრო ამენაცია გუგსაძება ჩვენ ვიწყებთ. პროტესტის მე-14 დღეს საქართველოს პარლამენტი რკინის ჯებირებისა და სამართალდამცველთა ალყაშია მოქცეული. ოპოზიციის მიერ დაანონსებული პიკეტის გამო სპეცრაზმის დიდი მობილიზებაა პარლამენტის ირგვლივ. გადაკეტილია ქუჩები, ჩიტაძის მხრიდან პარლამენტთან ავტომობილით მისვლა შეუძლებელია. ბიძინა ივანიშვილის საუკუნის ტყუილის შემდეგ დაწყებული პროტესტი კი ისევ გრძელდება. სამართალდამცველთა განსაკუთრებული სიმრავლეა ჩიტაძის ქუჩაზე. რუსაველის გამზირზე კი დღეს დილიდან იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი ნათია ტრაპაი, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნათია, ისეთი ბარიკადები და რკინის კედლებია, რომელიც ახლა პარლამენტის ირგვლივ როგორც თბილის არ ახსოვს. როგორია ოპოზიციის გეგმები და სამართალდამცველთა ასეთი მობილიზების ფონზე შეძლებენ თუ არა ისინი პარლამენტის პიკეტირებას? არ ვიცი, მართლა ასეთ ჩახერგილი პარლამენტი მე პირადად ნამდვილად არ მახსოვს და ჩემი პირველი ასოციაცია ძალიან სუბიექტური იყო ფილმებში რომ ნანახი მაქვს მე-13 რაიონი პარიზის მაგას გავს ახლა შეიძლება ითქვას ჩიტაძის ქუჩა. მე შევეცდები გაჩვენოთ როგორი ვითარება ამ დროისთვის პარლამენტის მიმდებარე ქუჩებზე. ხედავთ აი როგორი რკინის ღობეა გაკეთებული ჩიტაძის ქუჩაზე. აქ შეიძლება თამამად ითქვას რომ მანქანით ასვლა ან ჩამოსვლა არის შეუძლებელი. მხოლოდ პატარა ტერიტორია აქვს დატოვებული საპატრულო და კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლებს იმისთვის რომ ადამიანებმა ფეხით მოსიარულეებმა შეძლონ ან ასვლა ან ჩამოსვლა, თუმცა ესეც შესაბამისი შემოწმების გავლის შემდეგ ჟურნალისტებს ამ ტერიტორიიდან უშვებენ მხოლოდ პარლამენტის აკრედიტაციის ჩვენების შემდეგ. ამ ღობის იქითაც მთელ ჩიტაძის ქუჩაზე შეიძლება ითქვას რომ დგანან სულ სამართალდამცავები. ეს კონკრეტული შესასვლელი ამ ჩიტაძის ქუჩიდან შესასვლელი პარლამენტში ბლოკირებულია და ჩახერგილია სამართალდამცველების კორდონის მიერ. აი თქვენ ახლა ხედავთ კადრში რა ხდება ზემოთ ჩიტაძის ქუჩის დასაწყისში ჩანს ასევე ყვითელი ავტობუსები. რაც შეეხება ოპოზიციის წარმომადგენლებს, ისინი ნელ-ნელა იკრიბებიან, შეიძლება ითქვას, პარლამენტის უშუალოდ წინა ტერიტორიაზე და ამის შემდეგ მათ უკვე დაანონსებული აქვთ, რომ უნდა მოახდინონ ისევ საკანონმდებლო ორგანოს პიკეტირება, გააკეთონ სირცხვილის კორიდორები და სპეციალური შეძახილებით შეაცილონ ის დეპუტატები საკანონმდებლო ორგანოში, რომლებიც დღეს შევლენ, მოინდომებენ და შევლენ პარლამენტში. ზურა ჯაფარიძე არის ამ ხარეს, ახლა პირდაპირ ეთერში ვართ ბატონ ზურა. არც მე ვთქვი რომ ჩემთვის მე-13 რაიონის ასოციაცია ქონდა ამას. თქვენ რას? კი, მე-13 რაიონი აქვს მოწყობილი, აქედანაც გადაკეტილია, უკიდანაც გადაკეტილია. რაც ნახე, ყველა მხრიდან ჩაკეტილი აქვს, რომ ერთად ეს შესასვლელი აქვს დატოვებული, როგორც ჩანს მთავრობის ხდომისთვის დატოვეს კორიდორი და იქიდან ეტყობა კორიდორად გაკეთებული პოლიციის რომ ამ შენობას შეიყვანონ. მეგონი ძალიან სასაცილოა, რა ვიცი, გავარდა ვერთობი. ესენი თუ ფიქრობენ რომ ეს შეიძლება გააგრძელოს ფუნქციონირება, ჩაიკეტო საკუთარი ხალხისგან ხან ყვითელი ავტობუსები და ეხლა ზემოთ კიდე ყვითელ ავტობუსებს აყენებენ, არ ვიცი, ხედავ თუ არა და ესეთი რკინის ჯებირებით. კარგია, ჩემი აზრით ეს არის მინიმუმი შედეგი, რაც უნდა დავდოთ ჩვენ ამ შენობის პიკეტირების დროს, რომ ყველამ დაინახოს ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთაც, რომ ამ ინსტიტუტის ფუნქციონირება ნორმალურ ვითარებაში შეუძლებელი იქნება. მხოლოდ ესეთ შემთხვევაში, როცა საკუთარი ხალხისგან ჩაიკეტებიან ჯებირები და რაღაცები შეძლებენ შიგნით შესაძლოა რაღაცებზე ლაპარაკს და შინაარსი არ გააშევით რომ მათ ყორები არის. ესეც ჩემს კარგი. უფრო კარგი შედეგი იქნება თუ ამის საშუალებასაც არ ვიცოდა საერთოდ არ შეუშვებ ჩვენობაში. ეს იყო ზურა ჯაფარიძე, მე შეგახსენეთ, რომელიც ჩიტაძის ქუჩის მხრიდან დგას პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ცოტა ხანში მე გაჩვენებთ რა ხდება უკვე ჩიტაძის ქუჩის მხრიდან პარლამენტთან. დიდი მადლობა. ეს იყო ნათია ტრაპაიძე, რომელსაც ჩვენ რამდენიმე წუთში ისევ დაუბრუნდებით და ახლა ვითარება დაიძაბა ჩიტაძის ქუჩაზე, რაც განსაკუთრებული მობილიზება შეიმჩნეოდა დღეს დილიდან სამართალდამცველების. ეს მისასვლელი პარლამენტის განსაკუთრებით პარალიზებულია, ვინაიდან იქ აშენებულია რკინის ჯებირები. ჩვენ შეგვიძლია ხა პირდაპირ ეთერში ჩავთოთ ჩვენი კორესპონდენტი ქეთა ციცქიშვილი, რომელიც დღეს დილიდან იმყოფება ჩიტაძის ქუჩაზე. ახლა კადრში ხედავთ ჩიტაძის ქუჩის მხრიდან აქციის მონაწილეები მივიდნენ ჯებირთან და ურტყავენ ხელებს, ასე ხმაურით ცდილობენ რომ უთხრან პოლიციას და გააგებინონ პარლამენტის წევრებს ხმა, რომ ისინი არიან აქ და აპროტესტებენ
ამ ყველაფერს და ცდილობენ რომ მიაწვინონ დეპუტატებს ხმას, რომლებიც სწორედ ამ ჯებირის უკანა მხრიდან შეეცდებიან რომ შევიდნენ პარლამენტში. ხედავთ ახლა მათ ამის საშუალებას არ აძლევს პოლიცია, საპატრულო პოლიციის და კრიმინალური პოლიციის წარმომადგენლები დგებიან ჯებირთან, რომ აქციის მონაწილეებს მიახლოების საშუალება არ ქონდეთ ჯებირთან. აქ იმყოფებიან ნაციონალური მოძრაობის ლიდერებიც და მათი მხარდამჭერები, აქციის მონაწილეები. ხედავთ ალბათ რა სიტუაციაა. ჩიტაძის ქუჩის მხრიდან, ჩიტაძის და ინგოროყვას ქუჩის კუთხეში ზუსტად, სადაც არის ეს ჯებირი. აქ იმყოფებიან ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და ჩვენ პირდაპირ ეთერში ვკითხავთ. ბატონო ზაალ, პირდაპირ ეთერში ვართ, შეხედეთ, რაც ხდება დღეს თბილისის ცენტრალურ უბანში. ეს არის პრაქტიკულად ბლოკირებული დედაქალაქის ერთ-ერთი მთავარი უბანი, რომელიც შეხედეთ, საომარი მოქმედება გეგონებათ ქალაქში ისეთი ჯებირები ჩააყენეს ხელისუფლების წარმომადგენლებს. ეს არის შეშინებული და აგონიაში მყოფი ხელისუფლების ბოლო ნაბიჯები. ასე რკინის ჯებირებით ემიჯნება ივანიშვილი საკუთარ ხალხს. ეს არის სიმბოლო დღევანდელი ხელისუფლების, რომ ერთ მხარეს არის ივანიშვილი და მეორე მხარეს დგას ხალხი. როგორ ეშინიათ თუნდაც ასეული ადამიანის ხმამაღალი პიკეტირების პარლამენტის შენობასთან, რომ პრაქტიკულად თბილისის ცენტრალური უბანი მთლიანად პარალიზებაში მოაქცია ქართულმა ოცნებამ და ხალხს უბრალოდ გადაადგილების საშუალება არ აქვს. ეშინიათ კიდევ უფრო შეეშინდებათ, კიდევ უფრო შევაშინებთ ამათ, იმიტომ რომ მუხლები უკანკალებს დღეს ქართულ ოცნებას, მუხლები უკანკალებს ხალხის ხმის გაგონებას და ჩვენ კარგად ვნახეთ გუშინ ივანიშვილის ინტერვიუ, რომელიც იყო ძალიან შეშინებული და როგორც მივხვდით, ყველაზე მეტად მას დღეს ეშინია სწორედ ხალხის პროტესტის და ხალხის ხმამაღალი განცხადებების. ეს პროტესტი გაგრძელდება, კიდევ უფრო ბევრი ვიქნებით, კიდევ უფრო ხშირად მოვალთ. არ მივცემთ საშუალებას ნამდვილად ქართული ოცნების დეპუტატებს, რომ თავისუფლად გადაადგილდებოდნენ ქალებში და მიიღონ ამ ქვეყნის საწინააღმდეგო გადაწყვეტილებები. ასე რომ ჩვენ ვართ ძალიან ბევრი, ყველა მხრიდან ვარ აბსოლუტურად მოსულები და ვიქნებით ძალიან მტკიცე. ეხლა მთავარია ჩვენ ვიყოთ მართულები და რაც შეიძლება მეტი დისკომფორტი შევუქმნათ ქართულ ოცნებას. მადლობა, უსმენდი ძალადუმასოს, აი აქეთაც ოპერატორს თხოვა მოვიდეს. საქართველოს მოქალაქე პირადობის მოწმობა ეს მოქმედებს? მაინც და მაინც ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები უნდა ვიყო, რომ ამ კარებიდან გამიშვათ? იმიტომ რომ უშვებთ მხოლოდ ძალოვანებს და ქართული ოცნების დეპუტატებს. ჩვენ ვართ თუ არა ვართ საქართველოს მოქალაქეები. რატო არის აი ეს რკინის ჯებირი აქ გამოკრული? აი გითხარით, რატო არის რკინის ჯებირი? საქართველოს კანონით დაშვებული არის მათ შორის ადმინისტრაციული სამართლის დარღვევის აღსაკვეთად, რომ იყოს გადაადგილების თავისუფლება. რომელ სამართლის დარღვევაზე გვესაუბრებით? ადმინისტრაციული სამართლის. რომელ ადმინისტრაციაზე, ვინ ჩაიდინა? აი აქ არის უამრავი ადამიანი. რომელმა ჩაიდინა ადმინისტრაციული დანაშაული? რომელიც გითხარით, რა ოპერატიული ინფორმაცია გაქვთ, რომ ჩვენ ვაპირებდით იქ დანაშაულის ჩადენას? არა, რა უნდა რა ხვდით გინაცარ მომისილეთ წყნარი ხვით რომ ელაპარაკებ ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მართალი გათვალისწინებული ეს იმას კი არ ნიშნავს რომ მართალი ხარ პირდაპირ გეკითხები მითხარი რომელი კანონის რომელი მუხლის საფუძველზე შესახებ კანონის 20 რა რას გეუბნებია რომ საქართველოს მოქალაქეები არ შეიძლება რომ გაუშაო ქუჩაზე აგიხსენით უკვე ხო როგორ თქვენთულით რომ ეს მუხლები არის არაკონსტიტუციური ხო იცით როგორც არის პროცედურა პიკეტირებას რატომ იკეთებთ გითხარით უკვე აგიხსენით პიკეტირებას რატომ იკეთებთ დამიტოვეთ ერთი ქუჩა რომელთანაც შემიძლია რომ გავიარო იქიდან არის გასასვლელი რომელი იქიდან არის ყველგან არის გადაკეტილი ყველგან ჩართულია ყველგან ტელევიზიები არის აქ როგორ მოხდა აქამდე მოხდი ესე მოხდები იქამდეც მოხდები იქამდეც მოხდები ანუ ეს არის დაცული ტერიტორია ეხლა ამ მომენტში არის აქ გადაადგილების და ეს ამ მომენტში რას მიქრობ ეს არის თვითონ ყოველ დღე ესე იქნება და ანუ მთელი წელი აი ესე უნდა ყავდეთ აი ეს ოცნების დეპუტატები დაცული თვით რომ რაიმე კანონი ირღვევა ამითი და ეს კანონი ანუ წავიდე სად თქვენ სასამართლოში წავიდე არა კონსტიტუციური თქვენ სასამართლოში წავიდე თქვენ პროკურატურაში გავასაჩიო რომ მითხარი აი მართლა გეუბნები ადამიანურად თქვენი არის პროკურატურას თქვენია სასამართლოს თქვენია და ის რას ნიშნავს დავწყნადე არა დავწყნადე რას ნიშნავს რაღაც ცოტა აი აგდებული ლაბა დაწყნადი რა დღეს პოლიციის წარმომადგენელი ხარ ხვალ არ იქნები რას იზავმე
მუდმივი რომ არაფერი არ არის, არიცი? მუდმივი რომ არაფერი არ არის, არიცი? საფუძველი არის პოლიციის შესახებ კანონი. რისი გულისთვის აკეთებ თავს? რისი გულისთვის აკეთებ? რისი გულისთვის აკეთებ? მაინტერესებს. 50000 ბავშვი შიმშილობს ყოველ დღე. აი რისთვის აკეთებთ? რომ აი ესენი შეინარჩუნოთ? ან მეზობელი არ აყავთ გაჭირვებული, ან ათესავი არ აყავთ გაჭირვებული. თვითონ მილიარდებში ცხოვრობენ და მილიონებში ცხოვრობენ. ჩადით ერთი ადგილობრივი ფეოდალები რო არიან, მაგათი ფაზენდები ნახეთ, მაგათი სასახლეები ნახეთ, ბიჭო. ბრძანება შეგიძლიათ რომ გაჩვენოთ ისე რომის საფუძველზეც მოქმედეთ? კანონს გაეცანით, ბრძანება არ არის. კარგი რა კანონს გავეცნო. თუ არა გაქვთ საქმე. ბატონო ზურაბ, კიდევ ერთხელ მოქალაქეს შეუზღუდე გადაადგილება. ჩვენ არ ვახერხებთ, ჩვენ არ ვახერხებთ არაფერს ანტიკონსტიტუციურ. აგევთ გევართ გზაზე, რომელიც არის მიმართული პარლამენტის რომელზეც თვითონვე გამართეს ბლოკირებულია. ჩვენ პიკეტირებისთვის მოვედით, მაგრამ ამათმა ბლოკირება გაუკეთეს ქუჩებს. თვითონვე ახორციელებენ ბლოკირებას, თვითონვე კეტავენ ყველაფერს და აი ეს არის, როდესაც საუბრობთ პოლიციური სახელმწიფო. ბიძინა ივანიშვილი დგას აი ამაზე. ამათ მოვალეობაზე. ესენი რა გეგმები გაქვთ ბატონო ზურაბ? მოვალეობაზე რომ აგერ კანონით მეუბნება რომ კანონში მიწერია რა ვქნა, სუდია, უბედურია, გაუბედურებულია ქვეყანას, რას უშურება, მაგრამ აი კანონში მიწერია რომ უნდა დავიცვა. ბატონო ზურაბ, რას აპირებთ თქვენი გეგმები? ბატონო, გეგმები როგორია? ჩვენი გეგმები რო იციან წინასწარ. ეს ამაზე მეწყვილებს აი ეს ბარიკადები. ჩვენი გეგმებით პირდაპირ გეუბნებით, აი ეს ბარიკადების აგება ამათ მოუწევთ ყოველ სასესიო კვირას, ყოველ სასესიო დღეს მოუწევთ აი ესეთი რაღაც. გამომდინარე იქიდან რომ მათი დაცვა ეს არის ვალდებულებითი ხელოვნური. ჩვენი პროტესტი არის ბუნებრივი. ბუნებრივ პროტესტს ვერავინ ვერ შეაჩერებს ამ ქვეყანაში. ეს გაგრძელდება გამომდინარე იქიდან რომ პროტესტი არის შეუქცევადი. ჩვენ არ ვარღვევთ კანონს. ჩვენ კონსტიტუციის ჩარჩოებში მოქმედებთ, ბლოკირებას უკეთებთ თქვენ. ეს არის თქვენი ბლოკირებული. შეგიძლიათ გითხრათ როდენდე ზურაბ მელიქიშვილი საუბრობდა ახლა პირდაპირ ეთერში და თქვენ ხედავთ, ჩვენ ვდგავართ ჩიტაძის ქუჩაზე, აქედან ეს არის ბარიკადი, რომლის გამოც არ შეუძლიათ ადამიანებს, მანქანებს მით უმეტეს და მოქალაქეებსაც გადაადგილდნენ უკვე 9 აპრილის ქუჩისკენ და ჩავიდნენ პარლამენტის მიმართულებით. აი აქ არიან შეკრებილები ადამიანები, რომლებსაც სურდათ რომ მოეხდინათ პარლამენტის პიკეტირება, იმიტომ რომ პარლამენტის დეპუტატებისთვის არ მიეცათ საშუალება და შეექმნათ მათთვის დისკომფორტი პარლამენტში შესვლის დროს, თუმცა როგორც მაყურებელიც ხედავს, არა აქციის მონაწილეობა, არამედ შინაგან საქმეთა სამინისტრომ შეიძლება ითქვას, რომ სრულად მოახდინა პარლამენტის პიკეტირება ყველა მიმდებარე ქუჩა, რომელიც მიდის საქართველოს საკანონმდებლო ორგანომდე, სრულად არის ჩაკეტილი, ყველგან დგას ჯებირები, ყველგან დგანან სამართალდამცველები და ისინი არ აძლევენ არავის უფლებას გადაადგილების, მათ შორის არც მოქალაქეებს, მათაც ძალიან ბევრი ბარიკადის და ბევრი ქუჩის გავლა სჭირდებათ იმისთვის, რომ სასურველ ადგილას მივიდნენ. დიდი მადლობა, ეს იყო ქეთა ციცქიშვილი. რეალურად პარლამენტი პიკეტირებულია, თუმცა პიკეტირებული არა ოპოზიციის, არამედ სამართალდამცველთა და რკინის ჯებირების მიერ. დიდი მადლობა ქეთა, ჩვენ რამდენიმე წუთში შენ ისევ დაგიბრუნდებით. Dadghis სხვა თემები არ იქნება დემოკრატია, არ იქნება ევროინტეგრაცია, ევროპარლამენტის უმწვავესი და უპრეცედენტო გაფრთხილება საქართველოს ხელისუფლებას. ქართული ოცნების მმართველობის მე-7 წელს ევროპელები მთავრობას პირდაპირ მოუწოდებენ პოლიტიკური კრიზისის განსამუხტად დაიწყონ მოლაპარაკებები გერმანულ მოდელზე. არსებობს რისკი დემოკრატიის უკანსვლის. ეს სიტყვები კი ფედერიკა მოგერინის ეკუთვნის. ევროპის საგარეო პოლიტიკის მთავარი განსაზღვრელი წერს, რომ საქართველოში პროცესები უკიდურესად შემაშფოთებლად ვითარდება. Why we are fighting for possibility of European integration of Ukraine, Georgia and Moldova. ჩვენ ვიბრძვით საქართველოს, უკრაინის და მოლდოვას ევროინტეგრაციისთვის, მაგრამ ჩვენ ვერ ვიქნებით იმაზე უფრო მეტად მებრძოლები, ვიდრე თავად ამ ქვეყნების მთავრობები არიან. ბოლო მოვლენები საქართველოში გვაიძულებს ვთქვათ, რომ ქვეყანაში დემოკრატიას პრობლემები აქვს. არ არის დემოკრატია, არ არის ინტეგრაცია. პროპორციულ სისტემაზე გადასვლის პირობა ქართულმა ხალხმა მთავრობისაგან მიიღო. ამ პირობის შეუსრულებლობამ გამოიწვია პროტესტი თბილისში. ახლა ხალხის ნდობა პარლამენტისა და ქართული დემოკრატიის მიმართ დაკარგულია.
რადასკვნა შეიძლება გავაკეთოთ ამ ყველაფრისაგან? ის რომ მმართველი პარტიისაგან ეს ყველაფერი იმიტომ გაკეთდა, რომ 20-20 საარჩევნები მოეგო. ამიტომ ახლა მნიშვნელოვანია მმართველი პარტია დაუბრუნდეს დიალოგს ოპოზიციასთან. უნდა შეთანხმდეს საარჩევნო სისტემა, რადგან ძველი მოდელის მიმართ ხალხის ნდობა დაკარგულია. ამიტომ ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი იქნება კარგი საფუძველი, რომელსაც არ ჭირდება საკონსტიტუციო ცვლილებები. და ბოლოს ვთხოვთ საქართველოს მთავრობას შეასრულოს ოდირის ყველა რეკომენდაცია, რომ ქვეყანაში გამჭვირვალე არჩევნები ჩატარდეს. ჩვენ უნდა დავეხმაროთ საქართველოს და ამისთვის უნდა ვილაპარაკოთ ღიად, მწვავედ, კრიტიკულად. საქართველოში მასშტაბური საპროტესტო აქციები მიმდინარეობს მას შემდეგ, რაც მთავრობამ ვერ შეასრულა მისი პირობა 2020 წლისთვის საარჩევნო სისტემის სრულად პროპორციულზე შეცვლის თაობაზე. ეს პირობა ქართველ ამორჩევლებს მისცეს და ჩვენ საქართველოს ყველა პარტიისგან მოველით, რომ შეასრულონ ეს პირობა. მიუხედავად იმისა, რომ უკანასკნელ წლებში საქართველოს დემოკრატიის კუთხით დიდი გზა გაიარა, ამჟამინდელი პოლიტიკური კრიზისი ქვეყანაში პოლიტიკური არასტაბილურობის რისკს ქმნის. საქართველოს ამის საშუალება არ აქვს. ყველა პოლიტიკური პარტიისგან მოველით, რომ დაიწყებენ დიალოგს არსებული სიტუაციის გადაჭრის მეთოდებზე. საქართველოში რეალური შეშფოთების საფუძველი არსებობს და ნამდვილად შეშფოთებული ვარ ბოლო დროს განვითარებული მოვლენების გამო. მე ვფიქრობ, შექმნილი პოლიტიკური კრიზისი უკიდურესად სახიფათოა და ეს მხედველობაში უნდა მივიღოთ. აღმოსავლეთ პარტნიორებმა მიაღწიეს წარმატებას, ძალიან დიდ პროგრესსაც მივაღწიეთ, მაგრამ პრობლემებზეც ვერ დავხუჭავთ თვალს. სამწუხაროდ საქართველოში რეგრესს ვხედავთ, რომელიც ნაბიჯებს წინ დგამდა, მაგრამ ახლა რამდენიმე თვეა მიდის პროტესტი, რომელსაც მთავრობამ ხისტად უპასუხა. გახარია დაინიშნა პრემიერად, რომელიც რუსეთის მოქალაქე იყო წლების წინ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენი კონტინენტიდან კონფლიქტი არ გამქრალა. საქართველოს ადმინისტრაციულ საზღვარზე უკანასკნელ თვეებში სიტუაცია გაუარესდა. ამიტომ ზრდით ჩვენს მონიტორინგის მისიებს და ადგილზე ყოფნას, იმიტომ რომ საქართველოს სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობისადმი ჩვენი მხარდაჭერა მხოლოდ განცხადება არ არის. ეს არის საფუძველი ადგილზე ჩვენი კონკრეტული ყოველდღიური საქმიანობისა. საქართველოს სამეზობლოში ჩვენი ახლო და სანდო მოკავშირეა ჩვენს პარტნიორობაში. სწორედ ამიტომ არ ვიკავებ თავს, როდესაც ვხედავთ რისკებს, ისე როგორც დღეს ვხედავთ რისკებს ქვეყანაში კანონის უზენაესობაზე, მნიშვნელოვან რეფორმებზე უკან დახევის კუთხით. არ იქნება დემოკრატია და არ იქნება ევროინტეგრაცია. როგორ შეიძლება გავიგოთ ეს სიტყვები პირდაპირი მუქარა თუ გაფრთხილება საქართველოს ხელისუფლებას? ამ თემაზე ახლა ჩვენ გრიგოლ ვაშაძესთან ერთად ვისაუბრებთ, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით, ბატონ გრიგოლ. ასეთი ხისტი და მწვავე შეფასებები ჩვენ დიდი ხანია არ მოგვისმენია პარტნიორებისგან. მუდმივად მიმდინარეობს საუბარი იმაზე, რომ ქართულ ოცნებას არ ესმის ის დიპლომატიური ენა, რომელსაც მოკავშირეები იყენებენ ხოლმე ჩვენი გაფრთხილებების დროს. იყო თუ არა ეს პირდაპირი სიგნალი ამჯერად და არის თუ არა ეს ისეთი განცხადებები, რომელიც გამგებმა ნამდვილად უნდა გაიგოს? დილამშვიდობის იცით ეს ძალიან შეზღუდული დრო გვაქვს ვიცი და ამიტომ გრძელ ისტორიულ ექსკურსებში ვერ წავალთ, მაგრამ ამ ხელისუფლებას, ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებას, რომელიც სინამდვილეში რეპრესიული რეჟიმი არის, უნდა ახსოვდეს, კარგად ახსოვდეს 2012 წელი, როდესაც ჩვენმა მოკავშირეებმა იგრძნეს საქართველოში ცვლილებების აუცილებლობა. ჯერ გელაპარაკებიან ძალიან დიპლომატიური ძილობიანი ენით, რომ გაგაგებინონ, რომ ის, რასაც ხალხი ითხოვს შენგან და რასაც შენი მოკავშირეები მხარს უჭერენ, სტრატეგიული მოკავშირეები, ეს შენი კეთილინება კი არ არის, როგორც გუშინ ამათმა მამამთავარმა თქვა. ეს შენი საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულებაა, მათ შორის ასოცირების შეთანხმების საფუძველზე. და გუშინდელი განცხადებები, ციტატები, რომელიც თქვენ მოიყვანეთ, ძალიან სწორი იყო, რომ ქალბატონი მოგერინით დაიწყეთ. მიუხედავად იმისა, რომ 1 ოქტომბერს ის აღარ იქნება ევროპის კავშირის საგარეო პოლიტიკის პირველი პირი, როგორც თქვენ გესმით, უზარმაზარ გავლენას ინარჩუნებს და ის, რაც მან თქვა რეგრესზე და რეფორმების შეწყვეტაზე, ეს ძალიან ნიშანდობრივია. თუ ხელისუფლება ამას ვერ გაიგებს
დაელაპარაკებიან სხვანით, მაგრამ დამიჯერეთ შემდეგი განცხადებები, აი ძალიან მალე არ ვიცი ხა ზუსტად როდის, მაგრამ ძალიან მალე იქნება ერთი წინადადებისგან შემდგარი. მოვიდა დრო ხელისუფლების მშვიდობიანი გადაბარებისთვის. ჩვენ მოვისმენთ გუშინ ბიძინა ივანიშვილის პოზიციები და განცხადებები, მას სრულად არ აქვს განწყობა, რომ შესაძლებელია ვინმე რამე უსაყვედუროს ან მიუთითოს, რომ ხელისუფლების ცვლილების დრო მოვიდა. როგორ ფიქრობთ, აი რომ ყოფილიყო რეზოლუცია მიღებული ევროპარლამენტში, დოკუმენტური სახე ქონოდა იმ შენიშვნებს და იმ კაცრ გაფრთხილებას, რომელიც მოდიოდა ევროპარლამენტარებისგან, იქნებოდა თუ არა მეტი გავლენა ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლებაზე? ნათი ამის დროც მოვა. ჩვენ აქამდე აბსოლუტურად პატიოსნად გეუბნებით, რომ აქამდე ყოველთვის, როდესაც, არ ვიცი, მე ჩემ კოლეგებს ჰქონდა ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან საუბარი იმაზე, რა ხდება საქართველოში, ყოველთვის თხოვნა იყო, რაც შეიძლება მეტად ყოფილიყავით ორიენტირებული დიალოგზე, კომპრომისზე, კონსტრუქციულ საუბარზე და ასე შემდეგ. ჩემ მეხსიერებაში პირველად არის შემთხვევა, როდესაც ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან საუბარში უკიდურესი იმედგაცრუების გამოხატვას აქვს ადგილი და გახსენდებათ ამ ტიპის შეფასებები, ბატონ გრიგოლ, რომ ჩვენ მეგობრებს უნდა ვუთხრათ ღიად, წვავეთ კრიტიკულად, რომ საქართველოში არის რეგრესი. არ მახსენდება და ნათი ახლა უამრავ ევროპარლამენტის სხდომას დასწრები ხართ, ახლა მეც მაქვს პატარა გამოცდილება ამ სფეროში. არასოდეს არც ერთ საქართველოს ადმინისტრაციის მიმართ ასეთი იმედგაცრუება და ასეთი გაღიზიანება არ ყოფილა, იმიტომ რომ ამასინათ ერთ-ერთმა უმაღლესი დიპლომატიური თანამდებობის პირმა წამყვანი ქვეყნიდან ევროკავშირის ერთ-ერთი წამყვანი სახელმწიფოდან სრულიად ღიად თქვა, რომ საქართველო არის საცდელი პლატფორმა იმისი, რა მოხდება აღმოსავლეთ პარტნიორობაში და საქართველოს თუ არ გამოუვა იმ მიზნების მიღწევა, რომელიც ერთად უნდა მიაღწიონ აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებმა და საქართველოს, ესე იგი არ გამოუვა არც ერთს მაშინ. და ბატონ გრიგოლ, გუშინ გამოიკვეთა სრული კონსენსუსი. ყველა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი, მათ შორის ოცნების პოლიტიკური პარტნიორებიც იყვნენ მაკრიტიკებელთა შორის, რომლებიც პირდაპირ ამბობდნენ, რომ უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები, რომ ქვეყანაში არის ოლიგარქიული მმართველობა, გერმანელი დეპუტატებიც ხაზს უსვამდნენ ამას, იხსენებდნენ, თუ როგორი იყო ხელისუფლების არაადეკვატური რეაქცია 20 ივნისის შემდეგ, როდესაც გახარია დააწინაურეს. ეს ყველაფერი თვითონ პარტნიორების მხრიდან რამდენად მოახდენს გავლენას აი უახლოეს დღეებში თუნდაც ხელისუფლების ქმედებებზე და მოწოდება იყო პირდაპირ რომ გერმანულ მოდელზე დაიწყოს მოლაპარაკება. არ ვიცი მე რასაც უყურებ ამ 7 წლის განმავლობაში არ მაქვს შთაბეჭდილება რომ ამ ხელისუფლებაში ამ მთავრობაში ამ ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებაში მყოფი პირების რამენაირად ჭკუაზე მოყვანის საშუალება არსებობს, იმიტომ რომ აი აბსოლუტურად არ ესმით არც თავისი მოქალაქეების, არ თავისი მოკავშირეების და სრულიად დაკარგული აქვთ რეალობის აღქმა. იმოქმედებს, რაც ევროპარლამენტში მოხდა, არ ვიცი, წესით უნდა იმოქმედოს ახლა, იმიტომ რომ ყველა პოლიტიკური ფრაქციის ლიდერმა გააკეთა უკიდურესად კრიტიკული განცხადებები. ეხლა, როდესაც ბატონი კუბილიუსი ლაპარაკობს, ჩვენი ერთ-ერთი აი თავგადამკვდარი რო იტყვიან მოკავშირე და ამავ დროს ერთ-ერთი წამყვანი პირი ევროპის სახალხო პარტიის ფრაქციაში ევროპარლამენტში, როდესაც ის ასე მწვავე შეფასებებს აძლევს თვითონ ივანიშვილს და მის მიერ შექმნილ რეჟიმს, არ ვიცი ხა ჩვენ რო ხელისუფლებაში ვიყოთ რომელიმე ოპოზიციური პარტია სიმართლე გითხრათ გული გაგვისხდებოდა, იმიტომ რომ გასაგებია საქართველოს სწორი განვითარების გზას ასწდა. და დღეს დილას ამ ევროპარლამენტის უკიდურესად მწვავე სესიის შემდეგ ქუჩებს შეხედეთ რა ხდება ქუჩებში. ხა მე თქვენს გამო ვერ წავედი პიკეტზე, ვეცდები ახლა შევერთე, მაგრამ აი კოშმარში ვართ. გადახერგილი ქუჩები გინახიათ თბილისში? არა, ეს იყო ძალიან უცნაური სანახაობა და ძალიან მძიმე სანახაობა ქალაქის ცენტრში. მე მგონი თბილისის ომის შემდეგ ამ ტიპის ბარიკადები ჩვენ არ გვახსოვს. ჩვენ არ გვინახიათ. ნათი აიცით რა არის ეს ახლა? აი თქვენი არხის არაკეთილმოსურნე ხო უყურებს ახლა ზოგიერთი ამ გადაცემას, ამ თქვენ ჩემ ჩართვას და თქვენთან დიალოგს.
ეხლა მინდა მათ ვუთხრა, რომ თუ ვინმეს გონია, რომ ღოგსაძე, ვაშაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, გაერთიანებული ოპოზიცია, საერთოდ ის ხალხი, ვინც საგონებაზე კიდე არის ამ ქვეყანაში, სიამოვნებას განიცდის გუშინდელი ევროპარლამენტის სესიის გამო, თქვენ ძალიან ცდებით, იმიტომ რომ კივნეული არის ყველაზე უფრო ჩვენთვის ის, რომ ჩვენი სახელმწიფოს საერთაშორისო და დემოკრატიული რეპუტაცია ასე ილახება. ეს ძალიან მტკივნეული არის და მაშინ, როდესაც ბერლინში, პარიზში და სხვა წამყვან დედაქალაქებში ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების საქართველოს მომავალზე და აღმოსავლეთ პარტნიორობის სახელმწიფოების მომავალზე ძალიან სერიოზული გადაფასება მიდის დღევანდელი სიტუაციის და ფიქრი იმაზე მომავალში ერთად როგორ უნდა წავიდეთ. აი მე იმის მეშინია რომ ამ უგუნური ეგრეთ წოდებული ხელისუფლების გამო ჩვენ კიდევ ერთი შესაძლებლობების ფანჯარა არ გაუშვათ ხელი. ბატონ გრიგოლ, რა იქნება შემდეგი ნაბიჯი ხელისუფლებაზე ზემოქმედების? ეს მინდა გკითხოთ. უშუალოდ ბიძინა ივანიშვილზე ზემოქმედებას მოახდენს თუ არა ევროპა, შეერთებული შტატები, დაუშვათ ანგარიშების გაყინვა, ან პერსონალურად მის მიმართ განხორციელებული სანქციები? რა შეიძლება იყოს შემდეგი ნაბიჯი, რომ ქართული ოცნების ლიდერმა კარგად გაიგოს, რომ მასზე ძალიან გაბრაზებულები არიან, მინიმუმ ესე რომ ვთქვათ, და არ აპატიებენ ამ ტიპის უკუსლას დემოკრატიული რეფორმების კუთხით. ეხლა ჩემთვის ძალიან ძნელი არის ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ პროგნოზები საერთოდ პროგნოზები არ არის ისეთი სფერო, რომელშიც განსაკუთრებით საერთაშორისო ურთიერთობებში, რომელშიც ხშირად უნდა ჩაება ხოლმე. არსენალი შეუზღუდავი არის ნათია. არსენალი აბსოლუტურად შეუზღუდავი არის. მე ყველაზე უფრო იმაზე მწყდება გული, რომ სანქციებმა და საერთოდ უკმაყოფილებამ შეიძლება პერსონალური ხასიათი მიიღოს, არ მიიღოს უკაცრავად და მიიღოს ხასიათი სახელმწიფოს წინააღმდეგ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დემოკრატია, რეფორმები, ნორმალური საარჩევნო სისტემა, ნორმალური მართლმსაჯულების სისტემა და ასე შემდეგ. ეს არც ერთი ხელისუფალის და არც ერთი ადმინისტრაციის კეთილინება არ არის. ეს ჩვენი საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულება არის. და როდესაც ჩვენ ამ ვალდებულებას არ ვასრულებთ, ჩვენ პარტნიორებისთვის აბსოლუტურად სულ ერთი არის, რის გამო ხდება ეს. მთლიანად სახელმწიფო რამდენიმე რეგვენის გამო ღებულობს არასამდო პარტნიორის რეპუტაციას. და ძალიან გამიხარდა თქვენ რომ ახსენეთ 27 რეკომენდაცია, რომელიც გასცა ეუთოს მისიამ საქართველოში შარშანდელი არჩევნების შემდეგ. აი აქაც გერმანული მოდელს და პროპორციულ არჩევნებს, საერთოდ პროპორციულ არჩევნებს რო ერთი წუთი თავი დავანებოთ, იმიტომ რომ ამ საარჩევნო ადმინისტრაციის პირობებში და კრიმინალებთან შეკრული ხელისუფლების პირობებში ნორმალური არჩევნების ჩატარება რაოდენ რეალურად ეჩვენება ვიღაცას, მე არ ვიცი. იმიტომ რომ თუ არ მოხდა 27-ვე რეკომენდაციის უპირობო, ყისიერი, გადაუდებელი შესრულება, საქართველოში ნორმალური დემოკრატიული არჩევნები ვერ ჩატარდება, რა პრინციპებზეც არ უნდა იყოს ეს არჩევნები დაფუძნებული. დიახ, ეს იყო კუბილიუსის მოწოდებაში, დიახ, ოდირის ყველა რეკომენდაცია შესრულდეს. ერთგვარი დასკვანს გააკეთა ამან და შეიძლება ბატონ გრიგოლ პირდაპირ ვთქვათ, რომ გუშინდელი შეფასებების შემდეგ განვაცხადოთ, რომ ივანიშვილის ხელისუფლება არის სრულიად გაბანკროტებული, როდესაც ყველა პოლიტიკური ჯგუფის მხრიდან ასე წავე შეფასებებს იმსახურებს ის ევროპარლამენტში. ლიეტუვას ორგზის პრემიერ-მინისტრი და ევროპის სახალხო პარტიის ფრაქციის ერთ-ერთი წამყვანი პირი ევროპარლამენტში რომ ასეთ განცხადებებს აკეთებს, ბილათ რომ ვთქვათ, ქართული ოცნების და პირადად ბატონ ივანიშვილის რეპუტაცია რომ კარგად ვერ არის, საქმე რომ კარგად ვერ აქვს, ამას ახლა დისკუსია რა თუნდა. აბსოლუტურად გასაგები არის. მე უფრო იცით რაზე ვფიქრობ, აი ეს არ იქნას აღქმული გეგონება რაღაცა მიზანი არის მიღწეული. ოპოზიციამ უნდა გააგრძელოს ბრძოლა და ოპოზიციის ყველა წარმომადგენელს, რომელსაც ხელეწიფება ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებთან საუბარი, დიალოგი, კავშირი და მათი მობილიზება, მათ ეს უნდა გააგრძელონ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ხო, ორლიანდაგიანი გზა არის ერთი შიდა ზემოქმედება, შიდა სახელმწიფოებრივი ზემოქმედება, ეგრეთ წოდებულ ქართულ ოცნებაზე და გარედან ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეების მიერ და დამიჯერეთ
არ არსებობს შანსი, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ არჩევნებზე, არ აქვს მნიშვნელობა ეს საფრთხება სტრასბურგში, ბრიუსელში თუ თბილისში. არ აქვს მნიშვნელობა. ქართული ოცნება იმაზე კი არ უნდა ფიქრობდეს, როგორ ჩაატარებს არჩევნებს. დღეს გამომდინარე იქიდან რა ხდება საქართველოს მოქალაქის თავში და გულში, იმაზე უნდა ფიქრობდეს, როგორ მიაღწიოს საერთოდ ამ არჩევნებამდე. დიდი მადლობა ბატონ გრიგოლ, მე დროებით შევწყოთ თქვენთან საუბარს, ვინაიდან მსვლელობა დაიწყო პარლამენტისაკენ, თუმცა ჩვენ აუცილებლად დაგიბრუნდებით და გვაინტერესებს უკვე თქვენი შეფასებები ბიძინა ივანიშვილის გულშინდელ ინტერვიუსთან დაკავშირებით და იმ განცხადებებზე, რომელიც ქართული ოცნების ლიდერმა გააკეთა ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე. ასე რომ ჩვენ თქვენ არ გემშვიდობებით და ახლა პირდაპირ ეთერში ვrთავთ იმ მსვლელობას, რომელიც მიმდინარეობს რუსთაველის გამზირზე. ქეთა ციცქიშვილი ახლა მოგვიყვება რა ხდება უშუალოდ ჩიტაძის ქუჩაზე, სადაც განსაკუთრებული მობილიზება იყო. ხედავთ რომ ლიდერები მიემართებიან პარლამენტის მხარეს. ქეთა სად იმყოფებით ახლა ამ წუთას და შეძლებენ თუ არა ოპოზიციის წევრები და ჟურნალისტებიც მათ შორის მიუახლოვდნენ პარლამენტის შენობას. ნათია, ჩვენ ახლა ვართ ზუსტად ინგოროყვას ქუჩის კუთხეში. ჩიტაძიდან წამოვიდნენ აქციის მონაწილეები ბერიძის ქუჩით და ჩამოდიან ახლა ინგოროყვაზე, თუმცა როგორც ჩანს, აქედანაც ვერ მიაღწევენ ისინი პარლამენტის შესასვლელთან, რადგან ოპერატორს თხოვ ახლა კადრში ანახოს, იქით მხარეს პოლიცია არის აქ მობილიზებული და შესაბამისად ოპოზიციის ლიდერებისთვის და აქციის მონაწილეებისთვისაც რთული იქნება იქ მიახლოება და მისვლა. აი ახლა ესაუბრებიან ეს ადამიანები პოლიციას, რომ იქნებ შეუშვან პარლამენტის მხარეს ინგოროყვას ქუჩაზე. შეგიძლიათ გაგვიმარტოთ, რომელი კანონის საფუძველზე ეზღუდებათ საქართველოს მოქალაქეებს გადაადგილება ქუჩაში? ფეხით მოსიარულებზეა. სხვა მიმართულებთან შეგიძლიათ მიბრძანდეთ. არც ერთი მიმართულება არ არის გახსნილი. აი ესე დავდივართ წრეზე. აქედან ვერ გაგატარებთ. ასე რამ შეაშინათ, უბრალოდ რომ ხალხის გადაადგილების ეშენიათ ქუჩა, საბრძოლო მოქმედებები არენას დაემსგავსა ეს თაწმინდა. უცხო ადამიანმა რომ შეხედოს დაინახავს, ეგონება რომ ისა ომი იწყება ქალაქში, ისეთი ის არის. მართლა გულწრფელად გეკითხება. არ ვიცი, საომარი მდგომარეობაა ქალაქში გამოცხადებული, რკინის ჯებირები ააშენეს მოქალაქეებსა და პარლამენტარებს შორის. მთელი ღამე სვარკით მუშაობდნენ. ეხლა ესენი ხო ადეკვატურები არ არიან. რა სიგიჟია რომ ადამიანებსა და მშვიდობიან მანიფესტანტებსა და პარლამენტარებს შორის რკინის ბარიკადი ააგო, ხო? მეტით ფეხით გადაადგილება გვეზღუდება, კაცო. მთელი ქალაქის ესე იგი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიას რკინით დაარტყეს, ასე ვთქვათ, ღობე ვერ გადავაადგილდებით, წინ კიდე ფეხით თუ სადმე მისვლა შეიძლება, იქ პოლიციის კორდონი ჩააყენეს, ათასობით პოლიციელი ყავთ გამოყვანილი, ხო? ეხლა 7 წლის განმავლობაში რაღაც ამ ჯებირს აშენებდა ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება, ხალხთან გავიგედა, ეხლა უკვე პრაქტიკაშიც გადმოიტანეს და ნაცვლად იმისა, რომ მართლა ან ცოტა გონზე მოვიდნენ, ან აზზე მოვიდნენ, აღა ესეთ რაღაცებს აკეთებდნენ, მაგრამ რა გასაკვირია, მათმა ბელადმა გუშინ მოგვიყვა, რომ აქო ვერ დაგასაკვირთო საქართველოშიო და გადაგამზადდა და წადიდა გერმანიაში და მიუნხენში იმუშავებდა, ხო? კაი, გერმანიის კანცლერი ვითაკეთებდა განცხადებებს. ეს ყველაფერი კარგად არ დავთავრდება. საომარი მდგომარეობა, რომელიც გამოცხადებული აქვს, მშვიდობიან მოქალაქეებს და ქართულ ოცნებას. ესე მარტივად არ დასრულდება. ანის პარლამენტი რა თუნდაც, ანის თანამდებობა რა თუნდაც, მაგრამ როცა ყაჩაღი და ქურდი ხარ ოფიციალურად აი ესე იქცევი. ბიძინა ივანიშვილი გუშინ დაჭერითაც იმუქრებოდა და რასელოგი. ვის ეშინია ბიძინა ივანიშვილის? თუ ვინმე არის შეშინებული გუშინ ახლა ეთყობოდა, ხო? ეს კაცი არის, აუცი, კუთხეში მიწვდეული და მართლა თვითონაც შეწუხებული იყო, ხო და ამბობდა, რომ კაცო, როგორ იბრძვიან ეს ადამიანები და უყვირს ივანიშვილს რომ სამშობლოს ვიცავთ, ღირსებას ვიცავთ, როგორი პრიმიტივია, კაც გონია რომ შეშას რომ მოგპარავს, შეგვცივდება და სამშობლო აღარ გვეყარება და აქციიდან წავალთ, ანუ ესეთი პრიმიტივია, ხო? შეშა რატო წაგვართვა? რომ ეს შეცივდება თუ და დაიშლებიანო. არა ბატონო ბიძინა, არ შეგვცივდება, არც მოგწყურდება, არც დაჭერის არ შეგვეშინდება. თუ ვინმეს რამის ეშინია ხარ თქვენ და თქვენი ზებრიან, პინგვინიან, ცხოველებიან, მადაგასკარიან და შეგიძლიათ რომ აუდოთ აქიდან რა. ძალიან დიდი მადლობა. ლევან ხაბეიშვილი საუბრობდა და მოისმინეთ თქვენ კომენტარები. ასევე ნახეთ და ახლაც ხედავთ, რომ აი აქ არის პოლიციის კორდონი. შესაბამისად მოქალაქეებს არ უშვებენ პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიიდან, არც ინგოროყვას ქუჩიდან. აკო მინაშვილია ჩვენთან ერთად. აკო, რომ შეგვიფასო ეს სიტუაცია რაც ხდება, ვერ ახერხებთ მისვლას ვერც ერთი მხრიდან პარლამენტთან. ჩვენ არა. სინამდვილეში ჩვენ ვაპირებდით ამ შენობის პიკეტირებას და აი პოლიცია გვეხმარება პიკეტირებაში. ქართული ოცნების წარმომადგენლებს უწევთ გვირაბებით,
მალულად შესვლა შენობაში. ალბათ და ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ეს ხელისუფლება აღარ არსებობს. ჩამოშლილი ამ ხელისუფლებას არ აქვს არავითარი ლეგიტიმაცია. როცა ჩუმად გეშინია საკუთარი ხალხი და საკუთარი მოქალაქეების, შენ პოლიტიკური მომავალი ძალიან მალე დასრულდება. ეს არის ცხადი. გუშინ ივანიშვილი საუბრობდა, რომ თითქოს ყველა პირობა შეასრულა. ეს ხვილი ყველამ ძალიან კარგად იცის. და რისი ეშინია ივანიშვილს, გუშინ თქვა თავის ინტერვიუში. ამ თავგანწირვის, ამ პრინციპების, ამ იდეების, რომელიც არის და მეერთობის, რომელიც აქვს ქართულ ხალხს. სწორედ ეს ერთობა დაამარცხებს მას ძალიან მალე. ძალიან დიდი მადლობა და ახლა ოპერატორს თხოვე ერთადერთი კადრში ანახოს, რომ აი ზევიდან კიდევ პოლიცია ჩამოვიდა და შესაბამისად ეს კუთხეც არის პოლიციის კორდონის ალყაში, ესე რომ ვთქვათ, აქ არიან ოპოზიციის ლიდერები, აქციის მონაწილეები და ცდილობენ რომ მივიდნენ პარლამენტთან, თუმცა ყველა გზა არის ჩაკეტილი. დიდი მადლობა, ეს იყო ქეთა ციცქიშვილი, რომელიც გვიყვებოდა თუ რა ხდება ჩიტაძიდან დაწყებული მსვლელობის შედეგად. როგორც აღმოჩნდა, ბარიერები დახვდათ უკვე ოპოზიციის წარმომადგენლებს ინგოროყვას ქუჩაზეც და რა ხდება ახლა რუსთაველის გამზირზე, სადაც ჩვენი კორესპონდენტი ნათია ტრაპაიძე დღეს დილიდან იმყოფება. როგორც ვიცით, ნათია, შენ შემოგიერთდნენ ევროპული საქართველოს წევრები, როგორია მათი პოზიცია, რას ამბობენ ისინი, უნახავთ თუ არა ასეთი გადაკეტილი ქალაქი და რას აპირებენ მას შემდეგ, რაც გუშინდელი ალბათ ძიმე ღამის შემდეგ, რომელიც ქართული ოცნების წევრებმა გაატარეს, როდესაც ამ ბარიკადებს აღმართავდნენ, როგორ უნდა შეაღწიონ მათ პარლამენტში. ამ ყველა შეკითხვას აუცილებლად დაუსვავ გიგა ბოკერიას, რომელიც ახლა აქ დგას და ემზადება კომენტარის გასაკეთებლად. მანამდე გეტყვით, რომ არა მხოლოდ ევროპული საქართველოს ლიდერები მოვიდნენ უკვე პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე, არიან სხვა ოპოზიციონერები, თუმცა მაინც დავიწყოთ გიგა ბოკერიათი. ბატონ გიგა, გინახავთ ასე ალყაში მოქცეული საკანონმდებლო ორგანო მანამდე და რას ფიქრობთ? როგორ უნდა შეხვით, მიაღწიოთ თქვენ თუნდაც შესასრულებლად? მოგესალმებით, ამ ფორმით არ მახსოვს. ნამდვილად და ჩვენი საქმის ნახევარი თვითონ გააკეთეს, ჩვენ არ გვჭირდება შეღწევა შესრულებამდე. ჩვენ უნდა ვდგებით იქ იმის იქით, სადაც თვითონ აქვთ გადახერგილი. ნახოთ როგორ შემოვლენ ისინი. დაახლოებით ვიცით რა ადგილიდან შეეცდებიან შემოყვანას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არც იმის ილუზია გვაქვს, ეხლა რომ მთელი პოლიციის ძალას რო ჩართავენ, შეიძლება მაინც გმირულად შეაღწევინონ ვეღაცას პარლამენტში, მაგრამ აი ესეთი წვალება, რაც მინიმუმ დამსახურებული აქვს ივანიშვილის სამარცხენო გუნდსამ, სამარცხენო ლიდერის გაგრძელდება, სანამ ესე უტიფრად იქცევიან და ვიმეორებ კიდევ ერთხელ, სადაც გადახერგავენ, იმის იქით დავდგებით. ეს მარტივი საკითხი არის. რას ფიქრობთ ივანიშვილის გუშინდელ ინტერვიუზე ლიდერებს ფაქტიურად გამოცხადებული დაჭერების ქრონიკა? ნამდვილად ბატონ ივანიშვილი ვერ მალავს ხოლმე. თუ დიდხანს ალაპარაკე ეს კაცი, როგორც წესი თითქმის ყველაფერს იცახის ხოლმე, რაც მის ძალიან სახიფათოდ მოწყობილ თავში არის ჩამალული, სახიფათოდ ქვეყნისთვის. და დასკვნა ახლა იმდენი გვახსოვს მისი გამოსვლა, და დიდი პაუზა იყო, ამიტომ ცოტა გვავიწყდება ხოლმე და აი თუ არსებობს საქართველოში საღიაზრის მქონე პატიოსანი ადამიანი, ვისაც კიდე ეპარებოდა ეჭვირო ამ კაცის ხელისუფლებიდან ჩამოცილება, რომ ეროვნული ამოცანაა. ამ ინტერვიუს ყურება არის საკმარისი. რომ ნახოს, რომ მიხვდეს, როგორ შარშია ქვეყანა ამ კაცის გამო და როგორი საერთო ეროვნული ამოცანაა, რომ რაც შეიძლება სწრაფად სასურველია პროპორციული ადამიანელი არჩევნებით ეს კაცი ჩამოცილდეს ხელისუფლებას, რომ ყველა დღე, როცა ეს კაცი ამ კაცსა გავლენა ქვეყნის მართვაზე, არა თუ პირდაპირ მართავს, არის მორიგი ხიფათი მთელი ჩვენი ქვეყნისთვის. ბატონ გიგა, საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით როგორია კონკრეტულად, მან თქვა, რომ გასულ წლებშიც ჰქონდათ ამისი შესაძლებლობა, თუმცა არ გააკეთეს, მათ შორის ყოფილი ხელისუფლებაც იგულისხმება. ეს იყო გიგა ბოკერია, მოისმინეთ მისი კომენტარი, რომ ხელისუფლებამ ამ რკინის ჯებირებით მათი საქმე ნაწილობრივ გააკეთა, რადგან თავად ქართული ოცნების დეპუტატები მოექცევიან ამ შემთხვევაში უკვე პოლიციის ბლოკადაში, თუმცა ისინი მაინც აპირებენ, რომ ცოტა ხანში დაიწყონ მათი დაანონსებული გეგმის განხორციელება და მოაწყონ პიკეტი შესასრულებთან, თუმცა ამ შემთხვევაში ოპოზიციას მოუწევს უკვე რკინის ჯებირებს აქეთ დადგომა. ჩვენ შეგვიძლია გადავინაცვლოთ იქით, სადაც დგანან ოპოზიციის სხვა ლიდერები და მოვისმინოთ მათი კომენტარები გეგმებთან დაკავშირებით. მე ვხედავ, აქ არის კოტე კემულარია, დილმშვიდობის ბატონ კოტე. თქვენ გახსოვთ ასე ბლოკირებული საკანონმდებლო ორგანო რკინის ჯებირებით? ნამდვილად არ მახსოვს. ეს არის
გენიალური ბიზნეს რკინის ღობე პარლამენტს შემოვლებული, რკინა შემოვლებული, ღობე შემოვლებული და სპეცნაზით დაკეტილი პარლამენტი უკვე აღარ არის პარლამენტი. პარლამენტი არის დაწესებულება, სადაც ხალხი ლაპარაკობს, ლობთაგნობს, ლათონებს და სხვა. ეს არის სალაპარაკო ადგილი, სადაც პოლიტიკა უნდა იჭერდებოდეს. ეს ხო არ არის რაღაც ღობით შემოღობილი რაღაც ადგილი, სადაც შედიან და გამოდიან ბიზნესმენები. მე ვთვლი, რომ ბიზნესამ თვითონ გადააქცია პარლამენტი უკვე იმ ადგილად, რომ ძალიან გაუჭირდება ჩვენს უცხოელ კოლეგებსაც შეაფასონ, რომ ეს პარლამენტია. აი ამიტომაც არის საჭირო, რაც შეიძლება ეს ადამიანი გუშინ, ვინც ამერიკელებს ასწავლიდა ჭკუას და იცავდა და გუშინ ის აჭრილი იყო. ნებისმიერი დამწყები ფსიქოთერაპევტი გეტყვის, რომ მან 20 ჯერ გაემეორა გუშინ, რომ ვერ დავამარცხებთ. ეს უკვე აგვიადებული აზრია. ეს ძალიან საშიშია უკვე ყველაფერი, ღებულობს ისეთ სახეს, რომ რაც შეიძლება მალე მშვიდობიანად უნდა დავამთავროთ ეს ყველაფერი. დიდი მადლობა. ეს იყო კოტეკამულარია, აქვე იმყოფება მურმან დუმბაძე, დილამშვიდობის ბატონო მურმან. სulis თუ არა ეს რკინის ჯებირები რაიმენაირად ოპოზიციის დღე, თუნდაც მარტო დღევანდელ გეგმას? მე 30 წელია თითქმის რუსთაველის ქუჩაზე ვიზრდები. და მე არ მაგონდება რომ ხელისუფლებას თავად ასე ჩაერაზოს პარლამენტის შენობა. ეს არის პირველი შემთხვევა. ასე რომ მე მგონია რომ მომიტინგეებს აღარ ჭირდებათ პიკეტირება, იმიტომ რომ თავის პიკეტირებას თვითონ ხელისუფლება ახდენს. რამდენ ხანს გაგრძელდება ეს არის ნერვების ომი. მე ვფიქრობ რომ ჩვენ ვერ დაგვგულის, იმიტომ რომ ამაში ძალიან გამოცდილები ვართ. ერთადერთი გზა რომ ეს პიკეტირება მოიხსნას, ერთადერთი გზა რომ სიმშვიდემ დაისადგუროს და ქვეყანამ დაიწყოს ნორმალური განვითარება, ეს არის ვადამდელი პროპორციული არჩევნები. სხვა მოთხოვნა ჩვენ არ აგვაქვს. ამ პროპორციულ არჩევნებში თავადაც მიიღებს მონაწილეობას. ეს არის უმთავრესი ამოცანა. რასაც გამოიმეტებს საქართველოს საზოგადოება ამომრჩეველი ხმას მისთვის, იმ დოზით შევა საქართველოს პარლამენტში. ჩვენ სხვა მოთხოვნა არ აგვაქვს. უნდა გითხრათ რომ არა მარტო საქართველოს პარლამენტი, არა მარტო დედაქალაქი, მთავრობა, ადმინისტრაცია, რეგიონებში გაიშლება ეს პიკეტირებები. ყველგან, სადაც არის ბიძინა ივანიშვილი, სადაც არის მისი ხელისუფლება, ყველგან იქნება პიკეტირება, ყველგან იქნება ხელის შეშლა. არ მივცემთ მას არა მარტო მოსმენების, წამოსვენების საშუალებასაც კი. მადლობა. ეს იყო მურმან დუმბაძე, როგორც უკვე გითხარით, ოპოზიციის ლიდერები ნელ-ნელა იკრიბებიან პარლამენტის წინ, რის შემდეგაც ავარაუდოთ ისინი უკვე გაიშლებიან სხვადასხვა ქუჩაზე და მოახდენენ საკანონმდებლო ორგანოს კიდევ უფრო პიკეტირებას, ანუ რკინის ჯებირებს დამატებული ადამიანები, რომლებიც დადგებიან რკინის ჯებირებს აქეთ. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, ჩვენ ვრჩებით პარლამენტის წინ და შემოგერთდებით მოვლენებთა განვითარებით. დიდი მადლობა. რუსთაველზე ოპოზიციის მობილიზაცია უკვე დაიწყო. ნაცია ტრაპაიძე გვერდთვებოდა პირდაპირ ეთერში. გაბედე შეცვალე სირცხვილია. ამ ლოზუნგებით მიმდინარე მოძრაობის წევრები ახალგაზრდებით უერთდებიან აქციას, რომელიც რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობს. ისინი ამბობენ, რომ არ შეიძლება ხელისუფლებას აპატიონ ყველა ტყუილი და განსაკუთრებით ის რეაქცია, რომელიც სახალხო და საერთო პროტესტს მოყვა მათი მხრიდან. ახალგაზრდებთან ტრადიციულად იმყოფება ჩვენი კორესპონდენტი თამთა დოლენჯაშვილი და ის ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება. თამთა, რას აპირებენ ახალგაზრდები? მათ დღეს დილიდან დახვდათ სრულიად პარალიზებული და პიკეტირებული პარლამენტი, რეალურად ხელისუფლება მათი საქმე გააკეთა კიდეც. როგორია მათი გეგმა? საკმაოდ რთული არის მათ გეგმაზე ახლა საუბარი, ნაცია, ვინაიდან დღეს პარლამენტი არის ისეთი პარალიზებული, როგორც არასდროს. ახალგაზრდები ახლა არიან ჩვენთან ერთად, აქ არიან როგორც სირცხვილიას წარმომადგენლები, ასევე მოძრაობა შეცვალეს და მოძრაობა გაბედეს წარმომადგენლები. ჩვენ ახლა მათ გეგმებს მოვისმენთ პირდაპირ ეთერში. ისინი სულ ცოტა ხნის წინ სოლობით მოუახლოვდნენ სწორედ ჭიჭინაძის ქუჩიდან პარლამენტის შესასვლელს. თამთა, მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხარ. თქვენი აზრით, რა შეჭირდებათ საკანონმდებლო ორგანოს დეპუტატებს, რომ იარონ მიწის ქვეშა შესასვლელები? რეალურად დღეს ხელისუფლება დაგვეხმარა და დაგვახვედრეს აქ ბარიკადები. ამ ხელისუფლებამ მოახდინა დღეს პარლამენტის შენობის ბლოკირება. ჩვენ მოვედით აქ ძალიან ბევრი ვართ ეხლა და გადანაწილდებით ყველა იმ შესაძლებლობთან, საიდანაც შეიძლება რომ ისინი შევიდნენ. როგორც ჩანს, ბიზინა ივანიშვილი ძალიან შეშინებულია და საკუთარ ამომრჩეველს და გუნდის წევრებს აწყნარებს იმით, რომ სერიოზული პოლიტიკური კრიზისი
და ესეთ რეჟიმში რომ ბლოკირებული ქონდეთ პარლამენტი ყოველდღიურად, რა თქმა უნდა, ისინი ვერ მოახერხებენ პოლიტიკურ ცხოვრებას და ჩვენ ამაში დავეხმარებით. დიდი მადლობა. ეს იყო მოძრაობის სიფრთხილეს ერთ-ერთი აქტივისტი, როგორც ხედავთ, ჭიჭინაძის ქუჩიდან პარლამენტის შესასვლელთან. მობილიზებული არის საპოლიციო ძალა, ახალგაზრდები აქ მოვიდნენ იმისათვის, რომ გამოეთქვათ საკუთარი პროტესტი. ნიკა ფარულოვას შემოგვიერთება ახლა პირდაპირ ეთერში. ნიკა, რას ფიქრობ, რაში ჭირდება ხელისუფლებას საკანონმდებლო ორგანოს ასეთი პარალიზება? ჩვენ ხელისუფლებას მივეცით პირობა, რომ ვინაიდან სამ ჩვენი მოთხოვნები არ შესრულდება, მათ შეუქმნით სრულ დისკომფორტს ყველგან სადაც იქნებოდნენ. ჩვენ პირობას ვასრულებთ და სწორედ ამიტომ მათ გადაწყვიტეს პარლამენტის ბლოკირება თავად მოეხდინათ. მადლობა ხელისუფლებას ჩვენი საქმის გაკეთებისთვის. ახლა რა საპირეთ ნიკა? ახლა ვიქნებით ყველა ლოკაციაზე, სადაც გვეცოდინება, რომ დეპუტატები იმყოფებიან და მივაკითხავთ ყველგან ისინი ვერ შეძლებენ მთელი თბილისის ლოკალიზებას და მთელი თბილისის ბლოკირებას. ვიმოძრავებთ პარლამენტის გარშემო. კი ბატონო, ეს იყო მოძრაობა შესვალედა ნიკა ფარულოვა, როგორც მან ჩვენთან საუბარში განმარტა, ისინი იმოძრავებენ პარლამენტის გარშემო. ნინო ორდენიძე შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში მოძრაობას სირცხვილიადან. ნინო, როგორც ჩანს, დღეს გადაადგილება საკმაოდ გიჭირთ. ეს იმის გამო, რომ პარლამენტი არის მთლიანად პარალიზებული. ჩვენ გვითხრეს ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლებმა, რომ თქვენ იმოძრავეთ პარლამენტის გარშემო. გითხარით, რატო ეშინია მთავრობას ასეთი პრობლემა? ეშინიათ, იმიტომ რომ ჯერ ესეთის გამოსულები არიან. გუშინდელი ალბათ უსმინეთ მათ ლიდერს და რომელიც გამოსული იყო თავისი აქტივის დასამშვიდებლად, რომ ვითომ არაფერი არ ხდება და ვითომ ძალიან ძლიერად არიან. რეალურად ხედავთ თქვენ, რომ დაგზდებენ გვართმევენ კასრებს, აპატიმრებენ შეშებს და ჩახერგილი აბსოლუტურად ყველა კარები ერთხელ გვეხმარებიან, მე მგონი პიკეტირებაში, საკუთარ თავს უკეთებენ პიკეტირებას და მეორე მხრივ აქ ნათლად ჩანს, რომ ძალიან შეშინებულები არიან და ოღონდ ეს არ ეგონოთ, რომ მარტო დღეს ხდება, რა აბსოლუტურად ყველა სხდომაზე და აბსოლუტურად სულ ექნებათ ეს დისკომფორტი და ჩვენ სადაც შევძლებთ ბევრნი ვართ და ყველგან შევუქმნით დისკომფორტს და დღესაც ახლა ვაკვირდებით ჯერ ამ კარებთან მოვედით და მე ალბათ იქითაც გადავალთ და ნახოთ. დიდი მადლობა, ეს იყო ნინო ორდენიძე მოძრაობა სირცხვილია და როგორც ხედავთ ჭიჭინაძის ქუჩიდან ახლა უკვე ახალგაზრდული ორგანიზაციების წარმომადგენლები აპროტესტებენ პარლამენტში მიმდინარე ვითარებას, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, უკვე იქ რამდენიმე წუთში დაიწყება იურიდიული კომიტეტის ხდომა, მოგვიანებით კი პლენარული ხდომა. როგორც ხედავთ ჭიჭინაძის ქუჩის მხრიდანაც აქ მობილიზებული არის საპოლიციო ძალა, აქ არ არის ბარიკადი, თუმცა რჩება საპოლიციო ძალა. ჩვენ ვრჩევით, რა თქმა უნდა, ახალგაზრდულ მოძრაობასთან ერთად, მოძრაობებთან ერთად და მათთან ერთად ვივლით როგორც ისინი ივლიან, ისევე ჩვენც პარლამენტის გარშემო. დიდი მადლობა, ეს იყო თამთადო ლენჯაშვილი, რომელიც აკვირდება თუ როგორ ვითარდება მოვლენები რუსთაველის გამზირზე, ის ახალგაზრდებთან ერთად დადის და მათ გადაადგილებას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებს. პოლიტიკური რეპრესიები და პოლიტიკური დაჭერები გაგრძელდება და ანონსა ბიძინა ივანიშვილმა ის გუშინ თავს დაესხა ტელეინტერვიუს დროს არასამთავრობო სექტორს და ფაქტობრივად ოპოზიციის აგენტებად მოიხსენია ქართული ოცნების ლიდერი, რომელიც ხანგრძლივი პაუზის შემდეგ გამოჩნდა ტელეკომპანია იმედის ეთერში, ასევე აცხადებს იმასაც, რომ მზად არის, რომ ერთგვარად დაასმინოს არასამთავრობო სექტორი და წერილები მისწეროს კონგრესსაც და დონალდ ტრამპსაც და შეატყობინოს თუ რა ხდება ქვეყანაში. მოვისმინოთ, მოდით ახლა ფრაგმენტი მისი ხანგრძლივი ტელეინტერვიუდან და ამის შემდეგ უკვე რიგოლ ვაშაძეს უნდა დაუბრუნდეთ, მას ჩავთავთ პირდაპირ ეთერში და მოვისმენთ მის რეაქციას და მის პოზიციას ბიძინა ივანიშვილის განცხადებასთან დაკავშირებით. იქაც და იქაც ნაცების მიერ დაფუძნებული ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წევრები გადიან ალაგებენ და ზემოდან ეხურებენ NDI ანაირიაი. იქ მეთოდიკა არანაირი აღარ მუშაობს. თუ შენ გამოკითხვა სწორედ არ ჩაატარე ადამიანებს, სწორი კითხვები არ დაუსე, კომპონაცია სწორედ არ გააკეთე. მე ეჭვიც არ მეპარება, რომ NDI და ARI-იც დიდი ინსტიტუტები არიან დემოკრატების და რესპუბლიკელების და რა თქმა უნდა, მე მადლიერების მეტი ამ ინსტიტუტებზე არაფერი არ მეთქვის და არც ქართული ოცნების არც ერთ წევრს, მაგრამ კონკრეტულ შემთხვევაში წლობის განმავლობაში გრძელდება, რომ იგივე კომპანიებს, რომლებმაც გაიარეს ის და დაალაგეს ისეთი SOCR-ს და მეორე სახელი არ მახსოვს, ვინც უკეთებს ამათ კვლევებს. კვლევები რომ დაუკვეთოს NDI-მ ან ARI-მ ორგანიზაციას უნდა დაუკვეთოს ისეთს, რომელსაც აქვს გარკვეული მონაცემები. ამ მონაცემების საფუძველზე ნაცემმა დაუფუძნეს, შეიძლება სხვა არც კი არსებობს საქართველოში, არც კი მიფიქრია მაგაზე. ისინიც რომლებიც დააკმაყოფილებენ იმ მოთხოვნებს, რაც აუცილებელია იმისთვის, რომ მათ კვლევები დაუკვეთონ. ამათ მეს დაუფუძნეს, თავის ხალხით დაულაგეს და დღემდე ამათ უკვეთავენ და დღემდე ღვებულობთ ამ უბედურებას. აქ რაც ხდება,
და როგორც ხდებოდა, ვერაფრით ვერ მოახერხეთ ის, რომ ნაცების მიერ მომართული ხალხი მართავენ ამერიკების მიერ დაფინანსებულ NGO-ებს და სამწუხარო რეალობა იგივე ხდება NDI-ს და IRI-ს კვლევებში, ეს არის ძალიან სამწუხარო. უკვე ეს იზღება. აი პირდაპირ მნიშვნელობით გეტყვით, რომ საზოგადოებას აგრესია აქვს უკვე ამ ტიპის NGO-ებზე, რომლებიც წლების განმავლობაში ცდილობენ და პირდაპირ სატელიტები არიან ნაციონალურ მოძრაობას. გვაქვს პატარა გეგმები ამ მიმართულებით, რომ დავარწმუნოთ და კარგად ვაჩვენოთ ეს ვაშინგტონს, რა ხდება აქ. თუ არ გამოვიდა ამ ხერხით, მე არ გამოვრიცხავ, რომ საჯაროდ მიმართო ღია წერილით კონგრესს თუ გნებავთ სენატს და თუ გნებავთ პრეზიდენტის ადმინისტრაციას. და საჯაროდ აუხსნა რა ხდება აქ. მაშასე პოლიტიკური რეპრესიები და დაჭერები გაგრძელდება. ბიძინა ივანიშვილი აკრიტიკებს ყველას, ვინც მას აკრიტიკებს. როგორ უნდა გავიგოთ მისი ეს განცხადებები და რა რეაქციებს გამოიწვევს ეს ქვეყნის შიგნით და მის გარეთ. ამის შესახებ ჩვენ გრიგოლ ვაშაძესთან განვაგრძობთ საუბარს. ბატონ გრიგოლ, ისევ გიერთდებით და თქვენ მოისმინეთ ბიძინა ივანიშვილის განცხადება და მან პირდაპირ განაცხადა, რომ არ მოსწონს ის რაც ხდება მის ირგვლივ, როდესაც კრიტიკული აზრი აქვს არასამთავრობოებს, პოლიტიკურ პარტიებს. მომეჩვენა, რომ ამჯერად უფრო მეტი აგრესია მას ჰქონდა არასამთავრობო სექტორთან, როგორც ჩანს ფიქრობს, რომ პოლიტიკური პარტიები გაანეიტრალა და ახლა მთავარი საფრთხე სწორედ ამერიკელების მიერ დაფინანსებული არასამთავრობო სექტორიდან მოდის. რუსთავი 2-ის ხელში ჩაგდების შემდეგ ახალი რაღაცა ობიექტი არის ასარჩევი. გასაგებია, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა რჩება მთავარ მტრად. ისე რომ სხვა დანარჩენი ოპოზიციური პარტიების სახელით მოხსენიების ღირსადაც კი არ ჩათვალა ქართული ოცნების დამფუძნებელმა და მამამთავარმა. საერთოდ სიმართლე გითხრათ, გუშინ მოვიკრიფე, რაც მოთმინება მაქვს დარჩენილი და ნერვები და თავიდან ბოლომდე ვუყურე ამ ინტერვიუს. ჯერ ერთი, როდესაც ქართული ოცნების დამფუძნებელი რესპუბლიკურ და დემოკრატიულ ინსტიტუტებს აკრიტიკებს საქართველოში და კვლევებს უწუნებს, ის ტოჩნი ზურაბა გაიხსენოს საპრეზიდენტო კამპანიის მსვლელობაში, რომ პროგნოზებს აკეთებდა. ხო გახსოვთ? მეორე, უკვე სერიოზულად რო ვილაპარაკოთ ამ ინტერვიუებზე, ძალიან სახიფათო სიტუაციაში ვართ, იმიტომ რომ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციებზე საუბრობს, ხალხო, კაი გეტგუში რა თქვა. ერთიან ნაციონალურ მოძრაობამ ომის ინიცირება მოახდინა რუსეთთან. არა, რუსეთს თავის წილი პასუხისგებლობა აქვს, ეს ციტატა არის. რუსეთს თავის წილი პასუხისგებლობა აქვს, მაგრამ აი მთავარი ვის უნდა ველაპარაკოთ, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არისო. ვიღაცას პატრონი თუ ყავთ, ვიღაცა დაჯექით, დაელაპარაკეთ და გაიგეთ რა, რომ თქვენ თავს აზიარებთ, თქვენ დაუცილებლად. ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არ მოგწონთ, მაგრამ ხო იძახით სახელმწიფო გვიყვარს, საქართველო გვიყვარს, რას ბოდავთ? აი რას ბოდავთ რუსულ აგრესიას? ეს ძველი რიტორიკაა, როგორც ჩანს მის გააქტიურებას აპირებს ქართული ოცნება, ომი ხელსაყრელმა დაიწყო და ალბათ ეს თემა იქნება მათი კამპანიის ალბათ ერთ-ერთი მთავარი მიმართულება. კი, მაგრამ კი, ნათია მართალი ბრძანდები აბსოლუტურად, ეს ეთყობა ერთ-ერთი მათი საარჩევნო ცხენი იქნება, ბედაური, მაგრამ ძველი არის თუ ახალი არის, ხო გესმით, რომ ყოველი ასეთი განცხადებით საშინელ დარტყმას იღებს საქართველო. ჩვენი საერთაშორისო სამართლებრივი პოზიციები. ის ბრძოლა, რომელსაც საქართველოს ყველა მოქალაქე და ქართული დიპლომატი ამდენი წელიწადია ეწევა არაღიარების პოლიტიკაში. ბატონ გრიგოლ, რა იდიოტიზმი არის ეს გეკითხებით? არა ერთი რაღაცა მინდა ვთქვა კიდე. ეს მეორე რა არის ეს, რომ ჩვენ სამუშაო ადგილებს ვერ ვქმნით და ამისათვის საქართველოს მოქალაქეები ყველა საზღვარგარეთ უნდა გაუშვათ. დიახ, მიუნხენში ისედაც კატასტროფული ხო, არა, ჯერ მიუნხენში როგორ გაუშვებს და ვის გაუშვებს, ამაზე ხო ცალკე მოუყვდებით სიცილით. იმიტომ რომ არც წარმოუდგენიათ ამ ბედოვლათებს რაზე ლაპარაკობენ საერთოდ. მეორე დიდი ბოდიში მომიხდია და ისედაც კატასტროფული მდგომარეობა გვაქვს დემოგრაფიული. აი ყველა ლაპარაკობთ ეკონომიკურ, პოლიტიკურ, უპირველეს ყოვლისა ეკონომიკურ და სოციალურ კრიზისზე და ავლაპარაკობ დემოგრაფიულ კრიზისზე, რომ ქართველები ვართ ამოწყვეტის პირას.
ამოწყვეტის პირას ვარ, კაცო, სანამ ეს ხალხი ტელევიზორში ხედან იქა ჩაწერილ ინტერვიუებს გვასმენინებენ 4 საათნახევრიანს და სოფლიო პრობლემატიკაზე მსჯელობის უფლებას აძლევენ თავის თავს. ქართველი ერი არის ამოწყვეტის პირზე, იმიტომ რომ მასობრივი ემიგრაცია, უმუშევრობა, სიღატაკე და არაადეკვატურმა ჯანდაცვამ მოიტანა მით უმეტეს 90-იანი წლების შემდეგ. რუსული აგრესიების და გრევის შემდეგ ეკონომიკური მოიტანა თავისი შედეგი. ბატონ გრიგორი, როგორც გუშინ მოვისმინეთ ის ამ პრობლემებს რეალურად არ აღიქვამს და მინდა ზოგადად გკითხოთ. ბიძინა ივანიშვილი ტელეეკრანებთან ჩნდება მაშინ, როდესაც თulis რომ განსაკუთრებული კრიზისია, მას აქვს ჭარბინდობა და ამ ვითარების განმუხტვას თავისი გამოსვლით მოახერხებს ხოლმე. გვახსოვს ჩვენ სალომე ზურაბიშვილის არჩევნების დროს, თქვენ კარგად გახსოვთ ეს საპრეზიდენტო მარათონი ბუნებრივია. და მას ყოველთვის აქვს წარმოდგენა საკუთარ მონაცემებზე, რომ ის თავისი განცხადებებით შეძლებს ვითარების განმუხტვას. რა შთაბეჭდილება დაგჭათ? როგორ გამოიყურება ის, რამდენად ადეკვატურად აფასებს იმ კრიზისს, რომელიც ქვეყანაშია, ისე როგორც პოლიტიკურს, ასევე სოციალურს, რომელზეც თქვენ საუბრობდეთ და რამდენად რეალობის ზუსტ ანალიზს აკეთებს ქართული ოცნების ლიდერი, რომელსაც მიაჩნია, რომ ის დიდხანს უნდა იყოს ხელისუფლებაში და სხვა პოლიტიკურ ძალებს არ აქვთ არც მორალური და არც პოლიტიკური დივიდენდები იმისთვის, რომ იყვნენ ხელისუფლებაში და პოლიტიკაში. როგორ გამოიყურებოდა ეს გუშინ? კი, ნათია ვიცი დრო ცოტა გვაქვს, ამიტომ აი ტელეგრამის ტექსტით. პირველი რაც შეეხება ანალიზს. ის რომ პროპორციული არჩევნები გააუქმეს, უკან წაიღეს თავისი ვალდებულება პოლიტიკური და მორალური, რომელიც აიღეს, ეს ნათლად აჩვენებს, რომ თვითონ ბატონ ივანიშვილს და ყველა მის ქვეშევრდომს მშვენივრად ესმის, რითი დამთავრდებოდა ეს არჩევნები, რომ ჩატარებულიყო გამჭვირვალე დასავლური სტანდარტებით და პროპორციული სისტემის საფუძველზე. ეს პირველი. მეორე, ის რომ დაიწყეს ლაპარაკი იმაზე, რომ სასწრაფოდ სოციალური დაძაბულობის განმუხტვა არის საჭირო და ამისათვის კიდევ ერთი პარტია ქართველების გაგზავნა, რაც შეიძლება შორს საქართველოსთან, რომ სოციალური და პოლიტიკური დაძაბულობა თავისი ჭკუით შეანელო, ამასაც ძალიან სწორად აღიქვავეთ. დასკვნები არის უბედურება, რომელიც აქედან გამოაქვთ. აი დასკვნები, სიტუაცია, კვლევებს ატარებენ ყოველ კვირას. ყოველ კვირას. კვირა დღეს. თვითონ და არ მოსწონთ ის შედეგები, რომელსაც ეს კვლევები ასახავს, როგორც ჩვენთვის. არა, იცი არ აბსოლუტური სიმართლე, იცი რომ კატასტროფულ მდგომარეობაში იმყოფებიან, იცი რომ გამარჯვებას აღარ ეუბნებოდა ხალხი ერთმანეთს და ერთი ძახიან ამათი და შემდეგ მოდის ძალიან არასაპარლამენტო ლექსიკა, იმიტომ რომ დიქტატურის შენარჩუნება საერთოდ. ჩვენ ახლა უნდა დავიწყებთ იმ პოლიტიკურ კორექტული ტერმინების ხმარებას, ჩვენ ახლა საქართველოში გვაქვს რეპრესიული დიქტატურა. ანუ დიქტატურამდე მივიდა ქვეყანა ივანიშვილის ხელში? კი, ეს არის რეპრესიული დიქტატურა, რომელიც უბრალოდ ჯერ არ მიმართავს რეპრესიული ინსტრუმენტების მთლიანად არსენალს, ხო, ჯერ ნაწილობრივ იყენებს იმას, რაც მის ხელთ არის. და ჩვენ რომ ამ რეჟიმზე ვლაპარაკობთ, ერთი რაღაცა უნდა ესმოდეს ამ რეჟიმს, რომ დიქტატურის შენარჩუნება 21 საუკუნეში არის მხოლოდ ორი გზით შესაძლებელი. პირველი სრული თვითიზოლაციით და აი სისხლიანი რეპრესიებით, რაც შეუძლებელია და მეორე კიდე მოითმენს მოქალაქე დიქტატურას იმ შემთხვევაში დილას მაცივარს გააღებს და სავსე იქნება და შვილს კიდე სკოლაში, არ ვიცი, პირობითად ვიზახი 10 წელს გაატანს. და როდესაც უკიდურესი სიღარიბის პირობებში, სიდუხჭირის პირობებში 150,000 ბავშვი რომ შეერიძინებს საქართველოში ყოველ დღე. რომ მასობრივი ემიგრაცია უკვე გადასცდა ყველანაირ კატასტროფულ წითელ ხაზს. იმ შემთხვევაშიც კი რომ როდესაც 4 და 5% მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდა აღარ შველის ეკონომიკას. აი ამ პირობებში ეს იაფასიანი დემაგოგია, რომელიც უხვათისმოდა გუშინ ეკრანიდან, ვიღაცა თუ თვლის, რომ ამას საქართველოს მოქალაქის და საერთოდ საზოგადოების უკმაყოფილების განეიტრალება შეუძლია, ეს ხალხი პარალელურ რეალობაში ცხოვრობენ. კიდევ ერთხელ ვეუბნები, ნათია, აქ არჩევნებზე აღარ არის საქმე. საღად მოაზროვნე ადამიანი განსჯიდა იმას ოქტომბრამდე, თუ როდესაც იქნება როგორ მიაღწიონ. თქვენ ხო იცით რომ ბიუჯეტისთვის ყველაზე მძიმე თვეები არის იანვარი, თებერვალი, მარტი.
აი ნახეთ თქვენ რა იქნება ახალი წლის შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა. ეს იყო გრიგოლ ვაშაძე, რომელიც აცხადებს, რომ ქვეყანაში არის რეპრესიული დიქტატურა, ასე აფასებს ის ბიძინა ივანიშვილის გუშინდელ ინტერვიუს და სერიოზულ საფრთხეებს ხედავს ქვეყნისთვის და რა ხდება ახლა პარლამენტში, შეაღწიეს თუ არა იქ ჟურნალისტებმა და როგორ შეიპარნენ თუ შევიდნენ დეპუტატები იმ კორდონებისა და ბარიერების ფონზე, რომელიც მათ დღეს დილით ერთის მხრივ სამართალდამცველებმა დაახვედრეს, მეორეს მხრივ კი ოპოზიციას. ნინო სამყურაშვილი ჩაგვერთვება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის თუ რა ვითარება ამ წუთში პარლამენტის ეზოში. ნინო გისმენთ? ახლა ჩვენ ვიმყოფებით პარლამენტის შიდა ეზოში ამ დროისთვის გაჩვენებთ ახლა მე შემოსასვლელს ჩიტაძის ქუჩის მხრიდან, საიდანაც ძირითადად შემოდიან დეპუტატები, რადგანაც აი აქეთ მეორე მხარეს სერგი გთხოვ რომ მოატრიალო კამერა, მეორე მხარეს ეს არის პირველი სკოლის მხრიდან ამოსასვლელი, აქ პოლიციელები დგანან და აქ არიან აქციის მონაწილეები და ამიტომაც დეპუტატები საბარაუდოდ აქედან მოერიდებიან ახლა შემოსვლას. ასევე მინდა გითხრათ ისიც რომ წინა შემთხვევისგან განსხვავებით აქ ახლა აღარ არიან შიდა ეზოში ეგრეთ წოდებული რობოკოპების ავტობუსები, რომლითაც გადაადგილდებოდნენ. ჩვენ რაც ვნახეთ, მხოლოდ გადაადგილდებიან პოლიციელები და პოლიციელების როტაცია ხდება და ისინი ძირითადად განლაგებულები არიან. სერგი გთხოვთ ვაჩვენოთ აი ამ შიდა ოთახებში, აი ამ მანქანების უკან შიდა ოთახებში არიან პოლიციელები განლაგებულები. მე ახლა შევეცდები რომ ჩვენ სერგი გამომყევი ოპერატორს ხომ რომ გამომყვეს, შევეცდები გაჩვენოთ ის თუ ჩაგვიშვებენ ჩვენ ავტოფარეხში ქვემოთ. და გავარკვიოთ არიან თუ არა ეგრეთ წოდებული რობოკოპები. თუ მოგცეს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლებმა ჩვენ გადაადგილების შესაძლებლობა, იმიტომ რომ წინა შემთხვევაში ჩვენ ამის შესაძლებლობა არ მოგვეცა. და ახლა მთავრობის ხდომა იწყება ნინო სამყურაშვილს ჩვენ მოგვიანებით დაუბრუნდებით განცხადებას აკეთებს გიორგი გახარია. საქართველოს მსგავს საერთაშორისო ორგანიზაციას ხელმძღვანელობს პირველად და საქართველოს ევროსაბჭოს წევრი გახდა 20 წლის წინ. დღეს ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა სრულფასოვნად დღის წესრიგის შექმნაში მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენს ევროპელ კოლეგებს დაუყენოთ ის საკითხები, რომელიც აქტუალურია ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხედვით და შესაბამისად კიდევ ერთხელ ხაზგასმით აღნიშნოთ, რა როლი აქვს დემოკრატიზაციის პროცესებს ამ ქვეყანაში. კოლეგებო, როდესაც საქართველოს 20 წლის წინ გახდა ევროსაბჭოს წევრი, ეს ნიშნავდა, რომ ქვეყანამ სახელმწიფომ აიღო ვალდებულება და დაადასტურა მისი თანმიმდევრული ზრუნვა და სურვილი ქვეყნის დემოკრატიზაციის მიმართულებით, ქვეყნის დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერების მიმართულებით და მიუხედავად იმისა, რომ ეს არ არის მარტივი გზა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენს ქვეყანას კიდე წლების განმავლობაში მოუწევს იყოს სრული რეფორმირების და სხვადასხვა მიმართულებით, ჩვენი სოციალური, პოლიტიკური თუ ეკონომიკური ცხოვრების მიმართულებით რეფორმების გატარების რეჟიმში, ჩვენ ამ გზას არ გადაუხვევთ, რამე თუ ეს არის ჩვენი ქვეყნის მოქალაქეების არჩევანი. რასაც რა თქმა უნდა ჩვენ ვადასტურებთ დღესაც მიმდინარე პროცესების, პოლიტიკურ პროცესებს გულისხმობ თვალსაზრისითაც, სადაც ქვეყანა სრულად ადასტურებს და სახელმწიფო სრულად ადასტურებს, რომ საქართველოში გამოხატვის თავისუფლება არის დაცული. მიუხედავად იმისა, რომ ზოგიერთ უპასუხისმგებლო პოლიტიკოს გამოხატვის თავისუფლება შეიძლება მიაჩნია პოლიციელი შეურაცხყოფა, პარლამენტში შეჭრა, ან თუნდაც პარლამენტის პიკეტირება, ჩვენ სახელმწიფო სრულად ვიაზრებთ ქვეყნის დემოკრატიზაციის მნიშვნელობას და რა თქმა უნდა ჩვენი პასუხი მსგავს ნაბიჯებზე იქნება სრულად კანონიერი და გააზრებული იმ პასუხისმგებლობით, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენი მოქალაქეების წინაშე. გარდა ამისა, ერთმნიშვნელოვნად ბოლო დღეების განმავლობაში აშკარად ჩანს, რომ ყველა ეს დესტრუქციული ქმედება უპასუხისმგებლო პოლიტიკოსების მიზნად ისახავს სახელმწიფოს ბლოკირებას. ეს არ ნიშნავს ცალკეული ინსტიტუტების ბლოკირებას, ეს ნიშნავს სრულად სახელმწიფოს ბლოკირებას, ამიტომ მინდა მოგიწოდოთ თითოეულ თქვენგან გავაორმაგოთ ჩვენი ყურადღება, ჩვენი კონცენტრაცია, რამე თუ ყოველდღიურად ჩვეულებრივ რეჟიმში გავაგრძელოთ ეფექტური ფუნქციონირება სახელმწიფოს ინსტიტუტების, რამე თუ ჩვენი ვალდებულებაა ვიზრუნოთ თითოეულ მოქალაქეზე, თითოეულ მასწავლებელზე, თითოეულ მედიკოსზე, თითოეულ პოლიციელზე, რიგით მოქალაქეებზე.
ეს არის ჩვენი სახელმწიფოს და მთავრობის ძირითადი მოვალეობა, რაც ჩვენ უნდა შევასრულოთ ყოველდღიურ რეჟიმში, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა ხდებოდეს პოლიტიკურ პროცესში და მიუხედავად იმისა, ვინც არ უნდა ცდილობდეს სხვადასხვა დესტრუქციული ქმედებებით სახელმწიფოს ბლოკირებას. ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ პოლიტიკური პროცესი არის პროცესი, რომელიც უნდა მიმდინარეობდეს მედიაში, პროცესი, რომელიც უნდა მიმდინარეობდეს პარლამენტში, შეიძლება ის მიმდინარეობდეს ქუჩაშიც, თუმცა კანონის სრული დაცვით და საბოლოო ჯამში ეს არის პროცესი, რომელიც სრულდება ლოგიკურად საარჩევნო უბანზე. ამიტომ ჩვენ მთავრობას გვაქვს ვალდებულება თითოეული მოქალაქის წინაშე და ჩვენი ვალდებულება მდგომარეობს იმაში, რომ არ მივცეთ არავის უფლება მიუხედავად მრავალგზის დესტრუქციული ქმედებებისა, სახელმწიფოს ბლოკირების მცდელობისა, რაიმე ესეთი დესტრუქციული ქმედება გადმოვიდეს ჩვენს ბიუროკრატიაზე. ჩვენი ბიუროკრატია, ჩვენი სახელმწიფო მოხელეები უნდა იყვნენ აბსოლუტურად ეფექტურები და კიდევ უფრო კონცენტრირებულად უნდა იზრუნონ თითოეული მოქალაქის ყოველდღიურ ცხოვრებაზე და ყოველდღიურ პრობლემებზე. მადლობას მოგახსენებთ მედია და გავაგრძელებთ მუშაობა. ეს იყო გიორგი გახარიას განცხადება. მან განაცხადა, რომ ქვეყანამ 20 წლის წინ ევროსაბჭოს წევრი გახდა და დემოკრატიული განვითარების შესახებ პირობა დადო, თუმცა ამასთანავე განაცხადა, რომ ბლოკირების უფლებას, ქუჩაში აქციების გამართვის უფლებას მხოლოდ უნდა ჰქონდეს კანონიერი სახე და სახელმწიფო ამ ყველაფერზე რეაგირებას მოახდენს. და ახლა ჩვენ კვლავ უბრუნდებით პარლამენტს და ნინო სამყურაშვილს, რომელიც პარლამენტის ეზოში იმყოფება. ნინო, რა გაარკვია, რა ხდება ახლა პარლამენტის შენობაში, რამდენად დიდია მობილიზაცია სამართალდამცველების? კი, ნათია, უნდა ითქვას, რომ სამართალდამცველები არიან, პოლიციელებიც არიან, ჩვენ უბრალოდ ვცდილობდით, რომ გაგვირკვია, იყვნენ თუ არა აქ შიგნით რობოკოპები და რადგანაც წინა შემთხვევაში აქ იყო განლაგებული ავტობუსები და მარტივი მისახვედრი იყო, რომ რობოკოპები აქ ყავდათ სწორედ ქვემოთ ავტოფარეხში და იქ იყვნენ განლაგებულები. არის ისე აქ სახანძრო მანქანა და დეპუტატები, როგორც ჩვენ ხვდებით, სავარაუდოდ უნდა შემოვიდნენ ჩიტაძის მხრიდან და ამის შემდეგ ასე გადაადგილდნენ. მე ახლა შევეცდები, რომ მივიდეთ ჩვენ სერგის ვთხოვ ოპერატორს, რომ გამომყვეს და მივიდეთ ჩვენ ახლა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომელთან და მას ვკითხოთ ჩვენ არიან თუ არა აქ ეგრეთ წოდებული რობოკოპები, ანუ რამდენად ძლიერი არის დღეს მობილიზებული არიან სამართალდამცველები საიმისოთ, რომ თუ რამე საჭიროება იქნება სწორედ აქედან ამოიყვანან რობოკოპები და გაიყვანან შემდეგ აქციის მონაწილეებთან. რამდენიმე დღის განმავლობაში ისინი სწორედ ასე გადაადგილდებოდნენ. დღეს რაც შეეხება თვითონ სხდომას, გეტყვით იმას, რომ დღეს სხდომაზე ელოდებიან ფინანსთა მინისტრს ვანო მაჭავარიანს და როგორც მინისტრის საათის ფორმატში ის ასე უნდა მოვიდეს. მე ახლა მივალ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომელთან, აი გაჩვენებთ, ეს არის ჩემი საშვი და მინდა რომ გადამამოწმო ქვემოთ არიან თუ არა რობოკოპები. აკრედიტებული ჟურნალისტი ვარ. ძალიან გთხოვთ, ერთად ჩავიდეთ, თუ გინდათ. უბრალოდ უნდა გადავამოწმო, ვინმესთან ინტერვიუზია უნდა ჩავწერო. ძალიან გთხოვთ. ანუ არ ცუდად ჩვენც არ მოვიქცევით, წამოდით, ერთად ჩავიდეთ და გადავიღოთ და ამის შემდეგ დაბრუნდებით ისევ უკან. წინაზეც მხოლოდ ქვემოთ ნაწილამდე ჩავედით და მეტზე არ ჩავსულვართ. რომ ჩავიდეთ ასეთი რამ დაუშვათ, წარმოუდგენელია? ვინ გითხრათ, რომ არ ჩაუშვათ ჟურნალისტები, აკრედიტებულები? კარგით, მაშინ მადლობა დიდი, როგორც ხედავთ, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის თანამშრომლები ჩვენ არ გვაძლევენ იმის შესაძლებლობას, რომ გადავადგილდეთ და გადავამოწმოთ არიან თუ არა სპეცრაზმის წარმომადგენლები და უკვე დეპუტატებმა დაიწყეს მოსვლა, მათ შორის დავით მათიკაშვილი, იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე საკანონმდებლო ორგანოში მოვიდა და მან როგორც განმარტა, აუცილებელი არის, რომ პარლამენტს მიეცეს მუშაობის შესაძლებლობა და სწორედ ამიტომაც ის ფიქრობს, რომ ახლა აუცილებელი არის, რომ პარლამენტი გამართულად მუშაობდეს და ყველას მოუწოდა, მათ შორის ოპოზიციასაც, რომ ისინიც დაბრუნდნენ პარლამენტში და დიალოგის რეჟიმი სწორედ ასე გაგრძელდეს. საქართველოს პარლამენტი აგრძელებს ფუნქციონირებას, მუშაობას, შესაბამისად ადამიანებს არ ეძლევათ პროტესტის გამოხატვის საშუალება, მათ გადაუგდეთ ყველა გზა. აბატიეთ, შეიძლება უკაცრავად საქართველოს პარლამენტი თავის ფუნქციონირებას აგრძელებს. შესაბამისად ბარიკადების ფონზე, ბატონო დავით, ბარიკადების ფონზე აგრძელებს.
იყო ეს დაპირება რომ ამის შესახებ ყოფილიყო დისკუსია იყო თავიდან ჯამში მივიღეთ ეს გადაწყვეტილება რაც მივიღეთ ხო და აი ამის ფონზე რაც ახლა ხდება კიდევ ახლა ირაკლი ბერაია ირაკლი დაჩი ბერაია აკეთებს ბატონო ირაკლი ერთი წამით რა რომ გითხრათ თქვენი პოზიცია შენ ხარ ხო ვარ პირდაპირ გვიღებენ შენ ხარ ნაციონალური მოძრაობის ოპერატორი შემოუშვით და მოგზავნით ქვემზანდებით ნაციონალური მოძრაობის პრეს სამსახური პირდაპირ ამ სიტყვაში მოგზავნით ნაციონალური მოძრაობის პრეს სამსახური ნაციონალურ მოძრაობასთან და ამ დასაკუთრებასთან მე არ ვითანამშრომლებ ამ დასაკუთრებასთან ეხლა ხალხი რომ დგას ქუჩაში ამდენი პოლიციელი რა თქვენ წილ პასუხისგებლობა გიპასუხე არ ვითანამშრომლებ ნაციონალურ მოძრაობასთან და არც მის პრეს სამსახურთან არ ვითანამშრომლებ თავამთავრად თქვენ რას ფიქრობთ აქ მთავარი არის რომ მაყურებელს თქვენ უნდა გასცეთ ხალხს გასაგებად ვერ გითხარი ნაციონალური მოძრაობის პრეს სამსახურთან და ნაციონალური მოძრაობის არცერთ მონაწყვეტთან არ ვითანამშრომლებ რა შუაში არის საერთოდ არ პასუხობ თქვენ რას ფიქრობთ ამ შემთხვევაში კონკრეტულად რომელ ტელევიზიაზე არ პასუხობ კითხვებზე პასუხი ხომ აქვს უფლება გიპასუხოთ და არ გიპასუხოთ თქვენ წილ პასუხისგებლობას გრძნობთ თუ არა დაჩი ბერაია ახლა იმაზე რაც ხდება გარეთ ქუჩაში თქვენ რას ფიქრობთ ნაციონალური მოძრაობის პრეს სამსახურის შეკითხვებზე პასუხს არ გაქვს აი ესეთი არის ირაკლი დაჩი ბერაიას პოზიცია ეს არის შეგახსენებთ ის ერთ-ერთი დეპუტატი რომელიც ბიძინა ივანიშვილმა როგორც ჩვენ მან თვითონ გითხრა ვერ გადაარწმუნა საიმისოდ რომ ამ ცვლილებებისთვის საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის ხარი არ დაეჭირა ირაკლი ბერაია იყო ის ერთ-ერთი ეგრეთ წოდებული ამბოხებული დეპუტატი ანუ აი ამ მონაწილე ამ ეგრეთ წოდებული ამბოხების როდესაც საკონსტიტუციო ცვლილებები ჩავარდა ახლა აი როგორც ხედავთ ამ წუთებშიც როტაცია ხდება და პოლიციის ნაწილი გაყავთ გარეთ მეორე მხარეს რადგანაც შევეცდები ახლა გაჩვენოთ იმიტომ რომ ეს არის მხარე რომელიც არის ამოსასვლელი პირველი სკოლის მხრიდან აქ აქციის მონაწილეები არიან სირცხვილის კორიდორი არის მოწყობილი და როგორც ჩანს პოლიციას დაჭირდა დამატება პოლიციელები სწორედ იმიტომ გაყავთ გარეთ რომ იქ მივიდნენ ოპოზიციის ლიდერები და პირველ განცხადებებს აკეთებენ გიგი უგულავა შეგვიძლია მოусმინოთ ახლა და ნათია ტრაპაიძეა მასთან ერთად ჩვენ ისინი კეტავენ პოლიციელები და ჩვენ ვაკვირდებით რომელ უკანა ხვრელში შევლენ ჩვენი ძირითადი დეპუტატები. ბატონ გიგი ვაჟესირაძემ გააკეთა განცხადება რომ როგორც კი დასრულდებაო საპროტესტო აქციაო პოლიციაცაცო მოხსნითო და კედლებსაც კაი კაცო თქო. ეს ვაჟესირაძე ნორჩი არითმეტიკოსი რო ის არის? თვლა რო იცის ისინი ხილვები რო აქვს რო წყალივითომ არ გამოვყენებენ ხა არასერიოზული კაცია და როგორ გავაკეთო დანის სამარცხვინოა ხა პოლიცია შეშის ქურდებათ აქციას სადისტურ დავალებებს ასრულებინებენ და ხა რაზე უნდა ველაპარაკოთ არანაირ პატივისცემას აღარ იმსახურებს ის ადამიანები პირდაპირ გეტყვით ვინც ბავშვები გაყინეს ნახეთ ეს სამარცხვინო ფოტოსურათები ფიჩხებს დაძდევდნენ ამ ხელახალხი რომელიც სამარცხვინოა რკინის ჯებირების მიუხედავად პიკეტირებას მაინც აპირებენ რკინის ჯებირებთან დავდგებით ხო სადღაც შეძვრა მათიკაშვილი ეგერ და დავაკვირდებით ჩვენ აბსოლუტურად მშვიდობიანად თავარი საქმე ხო ეგ არის ეხა ბოლო ამ შენობას ისიც აქვს გვირაბიც აქვს და უშიშროებით და იმიდან კანცელარიის შენობიდან გვირაბით შემოიყვანენ გეუბნებით ეხა მართლა პროფტოლოგები ხო არა ვართ ეხა რომელ უკანა ხვრელში შეაძვრენ ამ დეპუტატებს მე რა ვიცი თავარი არის რომ ეგრე მათ რაც გააკეთეს და რასაც აკეთებენ იმსახურებენ მხოლოდ ერთს რომ რკინის ჯებირებით უნდა გადაადგილდებოდნენ და სადღაც რაღაცა სხვადასხვა ხვრელებიდან ძვრებოდნენ თავიანთ სამუშაო ადგილებში. აი ეს არის ამოცანა და ამ ამოცანას ვასრულებთ აბსოლუტურად მშვიდობიანად, აბსოლუტურად დაუძაბავად ყოველგვარი ზედმეტი ალიაკოთის გარეშე. სანამ არ დაიღლებიან აი ესე თავმოყარეობა შეიძლება ჩვენ ზედმეტს ვითხოვთ ამათგან, იმიტომ რომ ქართული ოცნების დეპუტატებს არანაირი თავმოყარეობა არ გააჩნიათ, მართლა უკანა ხვრელიდან შეძვრებიან, ოღონდ დეპუტატები იყვნენ და უკონ რაღაც სკამებზე დაждდნენ, მაგრამ თავმოყარეობა თუ არა აქვს, ყოველ შემთხვევაში ხალხი მაინც დაინახავს რა უთავმოყარეო ნახირი ყავს იქ შეყრილი ივანიშვილს. ამაზე აქ გავისა, თორე ხდომა ჩატარდება თუ არ ჩატარდება რა მნიშვნელობა აქვს ხა ხალხისთვის დღეს გეუბნები თანამდებობებს ინაწილებენ ვინმეს ვინმეს აინტერესებს მაგალითად მორიგი მათიკაშვილი ან ოხანაშვილი სადაწინაურდება არა რა თქმა უნდა ეს არ არის ფინანსთა მინისტრი იქნება თუ რაღაც ეს არის ფიქცია ეს ადამიანები ვერ ხვდებიან რა არის მთავარი ქვეყანაში შეუძლებელია ეს ყველაფერი უკვე ამოვარდნილი სიმულაცია მთავარი არის რომ სამართლიანობის განცდა განოლებულია გინდა
ქვეყნის გარეთ და ქვეყნის შიგნით ივანიშვილი გათავებულია. ხელს არავინ აღარ ჩამოართევს იმ ზაკრობის მერე. და ყველაზე ცუდი ის არის და გუშინ უკვე იგრძნობოდა და უკვე ღიად გამოჩნდა ზუსტად რას იმეორებდა ნახეთ რასაც ავტოკრატები საუბრობენ რომ მე მივწერ წერილს კონგრესში როგორ იქცევა ARI NDI რა ქვეყნებიდან აგდებენ ARI-ს NDI-ს რა ქვეყნები ებძვიან NGO-ებს რუსეთი ან ავტოკრატი ქვეყნები ხო აი აქ ამ გზაზე მივდივართ და გუშინ ჩვენ კარგად დავინახეთ რომ ივანიშვილი ბოლომდე გაშიშვლდა და თავისთავად გამოავლინა პირდაპირ დაიწყო ის ნარატივი, რაც საბოლოო ჯამში ავტოკრატიას აფორმებს და რაც საბოლოო ჯამში ჩაგვაბარებს რუსეთს. აი ამაზე აქ ლაპარაკი. ეს უკვე გაცდა მართლა სამართლიან და პროპორციულ არჩევებს. ეს არის ეს რა თქმა უნდა ეხა ეს სასწარკვეთილი ადამიანი ამოიკითხავ და გზელვადიანად მოკლედ კაც სიტყვა თავგანწირვა ნეგატიური როგონია. იმ კაცისგან რას უნდა ელოდეთ ხალხო? ანდა ის ორუელის 1984 რომ მოიტანა. მაგის ნაცვლად შემიძლია გადმოგიგზავნო ორუელის შემდეგომი ნაწარმოები, რომელსაც თვითონ რუსულად სკოტნი დვორს უძახი. ნამდვილად სკოტნი დვორი გაქვთ აგერ მოწყობილი. აი თქვენ თუ რამე შეგეფერებათ ქართულ ოცნებას, ეგ არის ცხოველთა ფერმა ორუელის. და ეგ მაგას შემოგიგზავნით და ეგ წაიკითხოს ჯობია. ვიდრე 1980 და ეგ შათირიშვილი ვიღაცა ისინი რა ქვია გაუგებარი ხალხი რომ წიგნებით ამ წიგნებით რომ გვემარიაჟება. მართლა სკოტნი დვორი აქვს მოწყობილი. კიდე ბევრი ლიდერი წავა ციხეში და ველოდებით რომ ეს იყო პირდაპირ ძალება. რა თქმა უნდა ეს იყო პირდაპირი მუხარა იყო, ძალიან კონკრეტული მუხარა იყო, თან გზელვადიანად წავა ციხეშიო, აქ იგულისხმება ბუნებრივი ალბათ მელია, მე მიგულისხმა და ასე შემდეგ და გონია ამ კაცურ თავგანწირვა ცუდი რაღაცა არის. თავგანწირვა ყველაზე კარგი სიტყვა რაც კი შეიძლება ადამიანს ახასიათებდეს. და აი ამ ადამიანის მორალი და ამ ადამიანის ტვინიც როგორ არის მოწყობილი ჩვენ კარგად დავინახეთ. მაგრამ დაუბრუნდეთ თავარ საკითხს. ყველა დეპუტატი ქართული ოცნების უკანა ხრელიდან ნაბიჯით იარ, აბა შევედით. შედით მეგობრებო. აწერია უკვე რაღაც ხამრაგაცაა. თქვენ უსმენდით გიგი უგულავას, რომელიც ახლა ამ დროისთვის იმყოფება პარლამენტის გვერდითა შესასვლელთან ჭიჭინაძის ქუჩიდან და ახლა ის აგრძელებს გზას ზემოთ, სავარაუდოდ ის უკვე მიუახლოვდება პარლამენტის საშტაბ ბიუროსთან მხარეს, სადაც პოლიციას ასევე გაკეთებული აქვს რკინის ჯებირები, რკინის კედელია ფაქტიურად გაკეთებული. თქვენ მოისმინეთ მათი პოზიციაც იმასთან დაკავშირებით, რომ ოპოზიცია თulis რომ ეს არის საქართველოში ივანიშვილის ხელში. ეს არის პოლიტპროქტოლოგია. აი ეს რასაც ქართულ ოცნებას დეპუტატებს თავისას უშვება, ეს ნიშნავს მართლა გეუბნებით, აი დაუტოვეს ხრელი და ძრებიან ახლა ხრელებიდან და ამას ქვია პოლიტპროქტოლოგია, მეტი კი არაფერი. ხო არ ვიცი, აი რაღაც მოძებნი გეუბნები ამ შენობაში იმდენი ხრელია, მაგრამ უკანა და მთავარი რომელიც ქართულ ოცნებისთვის არის განკუთვნილი. აი იმაში სადღაც აღმოვაჩენთ, ბოლო-ბოლო სადღაც აუცილებლად აღმოვაჩენთ სად არიან. პატრო გიგი, როგორია თქვენი გეგმა ახლა პირდაპირ ეთერში? მოისმინეთ თქვენ წეღან გეგმებთან დაკავშირებითაც გააკეთა გიგი უგულავამ და სხვა ლიდერებმა დილიდან აკეთებენ ისინი განცხადებებს გეგმებთან დაკავშირებით. გეგმა არ იცვლება. თუმცა თვლიან რომ პოლიციამ მათი გეგმის გარკვეული ნაწილი უკვე შეასრულა, რადგან აი ხედავთ როგორი რკინის ჯებირებით აქვთ მათ ჩახერგილი პარლამენტის შესასვლელები და შესაბამისად ოპოზიციის ლიდერები თვლიან რომ თავად პოლიცია გაუკეთა პიკეტირება ამ შენობას და შესაბამისად ისინი თვლიან რომ მათი საქმის ნაწილი არის უკვე შესრულებული. ბატონ ბაჩუკი, თქვენ გახსოვთ ასე ჩახერგილი და ჩაღობილი? დატოსაღებული პარლამენტი ნამდვილად არ მახსოვს. შესაძლოა პროტესტის დროს ხალხს მოუვიდეს იდეა რომ დააგოს ბარიკადები, მაგრამ თუნდაც ხელისუფლებამ დაუგოს თავისუფალ ბარიკადები და განახორციელოს თვითპიკეტი პარლამენტის, ესეთი რამე ჯერ არ გამიგია. ნუ აქედან ჩანს ხელისუფლების არაადეკვატურობა და ისიც ძალიან კარგად ჩანს, რომ ამ ხელისუფლებას უკვე ეშინია და მისი დღეები დათვლილია. ჩვენი ამოცანაა უბრალოდ ეს ყველაფერი მოხდეს მშვიდობიანად არჩევნების გზით და რაც შეიძლება კონსტიტუციურ ჩარჩოებში. რაზე მეტყოლებს ეს ანუ ოპოზიციის ეშინია ხელისუფლებას? მოიდი ესე თქვა, ხალხის ეშინია ხელისუფლებას, იმიტომ რომ ხალხი მოატყუა, შემდეგ გალახა და მან იცის რომ ხალხისგან აუცილებლად მიიღებს პასუხს. დიდი მადლობა. ეს იყო ბაჩუკი ქარდავა. ეხლა მე ხედავ რომ ბოდიში
თანადობებს სინათლეა, ჩვენი ეს. აი მეგობრებო, ხო ხედავთ, კარგად როგორი ასრულებს პოლიცია ხალხის დავალებას. ეს იყო ჩვენი ამოცანა. არც ერთი ქართული ოცნების დეპუტატი რკინის ღობეების გარეშე. იყვნენ აი ესე, აი ამ ჯებირებით აღმართული. მშვენიერია, ძალიან კარგია. კიდევ ნახავთ, კიდევ სულ ყველგან ეგრე გაქვთ? კი. სულ ესეა, მშვენიერი. მოვიაროთ თაწმიდის ქუჩები. ანუ აქედან ფეხით შედიან და ალბათ უშიშროების მანქანები. მობძანდით. პარაზიტოლოგია არის სხვადასხვა ვისაც ახსოვს ჩემი სპეციალობა. ასკარიდების ადგილი არის უკანა ხროლში. ივანიშვილის ასკარიდებად გადაიქცენ დღეს ქართული ოცნების შემორჩენილი ბოლო მოღიკანები და ძვრებიან იქ სადაც მათი ადგილია. ეს არის სწორედ უკანა ხრელი. პოლიტიკური პარაზიტოლოგია დასრულდება იმით, რომ ხალხი მისცემს წამალს ამ პარლამენტს და ის განთავისუფლდება ყველა პარაზიტისაგან. აი ამას მივახცევთ ჩვენ ძალიან მალე. დღეს მათ იპოვეს საკუთარი ადგილი, ყავთ პოლიტიკური გინეკოლოგი, ერთი გვახსოვს ესეთი დეპუტატი, პოლიტიკური პროქტოლოგის ეყოლებათ და დავეხმარებით სწავლის მიცემაში. პარაზიტოლოგია ჩვენი საქმეა და გავანთავისუფლებთ საქართველოს პოლიტიკური პარაზიტებისაგან, ასკარიდებისაგან ქართული ოცნების წარმომადგენლების სახით. გეგმა პოლიცია აკეთებს, რა უნდა ჩვენ ვაკვირდებით, რა გეგმა გვინდა? მარტო პარლამენტი არა, მთავრობა მთელი სამთავრობო კვარტალი ხალხი არის რკინების ღობეებში. რას ვიზამდა, ყველა ღობესთან ესე განვლაგდებით და სადაც გამოჩნდება ქართული ოცნების დეპუტატი, შევახსენებთ მათ ნამდვილ სახეს. კი ბატონო, რატო გიკვირთ ხალხო, ხა ივანიშვილს დაჭერის მეტი არსენალში არაფერი აღარ დარჩა და ჯერ ეს ერთი 7 წელია მარტო მაგას აკეთებს და ეხლა რატო აღშვოცდით? რამე სხვას აკეთებს 7 წელია ივანიშვილი? ბატონო პარლამენტის თვითპიკეტი, ასეთია ოპოზიციონერი დეპუტატების განცხადება, როგორც ხედავთ, ისინი არ იშლებიან, განაგრძობენ აქცია რეიდს, ასე ვთქვათ და სულ ცოტა ხანში ჩვენ ამ ამბებით ისევ დაგიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ახლა მთავარის ეთერში რეკლამის დროა, არ გადაართოთ, რამდენიმე წუთში კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ.